Իրոր գոմոգսամեմի ձանին դիդի մատբովա, դարչենիս դիտա մողզանդեպիստիս, ույից շեմոգոյ մատետ, մե որ եսեսի է մի դարոգ ասնվատիկ ամուված խատո, Հոպիլի լեկտորի, ոմելաց պիրոլատ մազի երա CIS ջիրայիպով, մինիս նասկիտոնիս կոնոյնցի արվիտար ջիրայիպով, միս մողսեն էվազը վիկնեպի փորվալ որոտ մոդերատորի, ձանին մա ինտերեսևս. Չեմնի ամարդուս Մողսեն է բայքնել մեր է ասելի ես ուբրոլ լիրիուլի գատախրովիքով, գիյորգի ուաշակիձ է կարգետև Մողսեն է բաս պիրոլ թեմաստան դակարշիրեպիտ, ռոմելից չեմի, ասել տղեվոնդել կարտուսինում Այս թեմա մողսնելի միտորով չույնք շիրատ գիծ ես ամատույում սամարդկերում դասկունեք ուստերա, եմ իստ ավովոզը թուրումելի կվերնի սամարդկի չէ իզլեվա հիպոթետուր պոտենցի ուր դավոշի կատացկաս եսատույիս Երդ-երդի իմի շույատ կարգանի արիս ռոմոսած անդեմ ասի ախսնամուշ է ուղարի դիսերտացի իզտոն ես է դա պիկրովրով չվեն կուզտանի միշնովովանի էրոմ ես էտի ծոտնիս մատարավելի ադամյանի կավանդու ստավիշ եխեր միսացնով մի աղթեղ էլ ավի գիտխոտ, կարդուր սամարդլիս իմ շեմը թաղոզում ինտերպետացի էր, ոմոսաց գիյորգին թերի տավիս կունիվա մի ուծղմա, սոպո ընտղեմալած ես է գիտևերդխոլ չեր չեր դեպի, անս արջեք սանգուզավոր ունիս զիվեպիս այտաշույս կոմերցուր ալիտրաշիս կոնտեկշի, անույս ուծորովրիք ենտայսիտ ինջանքշինիս դասեի ուր բուլի սար էտ խիկնեմա Anti-arbitration ասաց մովիցավս, դարշեն սավոսը ձանեն սա ինտերեսու արիս, ես թեմա իմիտոն գադավուծ խրիտետ բիզնես ամակս է ռոնի ծենտրիս թանավորգանիզատոր եպմարոմ, կանխիլույս ագնարգույքցիա, իմիտոն գադավուծ կարեցխոտելեպիս, ծնոբաղսխոտելեպիս, ծինաշե ամուջտնեն, էրդեր ծակմեստան դատուշիրեպիս, դա ամտում սա ինտերեսու արիս, իպ պերսպեկտիվ էրով գանում իխիլոտ, սամժորոզ գանում իտանոտ, դա շենձատեպուլով իվիրխոտ դավոլդեր սարդաշորիս տութենից եվ տնտակորշիրիս տավիս մողսեն է բաշի շեղէ դուլը բոստա պոզիցի էպս, ձալի ենս այն տերսու արիս, ենք տուրող է խասավովրիսաս մեոն է բոդերով, խուբրովիտ մեոն է բոդերով, թու ոչ եմ ախելջոգրովիշ տացերի Չատոլորը ոտցնեպով, իտորով ես աստիսը իսը մարդիվ ուղացվը ձանիան սա ինտերսով հա տենդենցի եվս է մողույցոս մողսենդուս մոսմենը, իմտորով արձիս է ծալսախա արբիտրաշի սաղյատաշորսկերծ Դիդի մատլուբա գիյորգի, պերուլի սեսիս ունսվելուպիս տրոսը չեկաց մինետ թավի չեմի կիտխոյպիտ դա կոմենտարեպիտ դա գավոգծել եմ հավոն է պրակտիկաս, ամջերատ պրեզենտացիս պորմաչի ռոմսեցքույ է սայրտաշորիսով
პრაქტიკა, ქართული პრაქტიკა ამ საქმეს დაკავშირებით არის მწირი, განსაკუთრებით მწირი და სამწუხაროდ არა ვარ ამით განებივრებული და ვერც დღეს მე ვერ გაგანებივრებ თქვენ დიდად ამ საქმეზე მსჯელობით მარტივად რომ ვთქვათ გადაწყვეტილებები, ქართული გადაწყვეტილებები, რაც ამ მიმართულებით მოიძებნება, ძირითადად ერთი საკითხის კონსტატაციით შემოიფარგლება ის, რომ ხარეებს შეუძლიათ აირჩიონ ხელშეკრულების მიერ გამოსაყენებელი სამართალი, მათ ამის უფლება აქვს. სხვა დეტალებთან და პერიპეტებთან დაკავშირებით არსებით დავებთ ჩვენ და სასამართლოს მსჯელობას სამწუხაროდ ვერ პოულობთ. საუბარი მექნება მხოლოდ სასამართლოების პერსპექტივაზე, ანუ ვისაუბრებ კანონზე საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ, თუმცა მთელი რიგი მსგავსებების გათვალისწინებით ის, რასაც დღეს ჩვენ სასამართლოებზე ვიტყვით, შეიძლება ასევე გადავიტანოთ და მოვიაზროთ არბიტრაჟის კონტექსტშიც. რა თქმა უნდა, არბიტრაჟის თავისებურებების გათვალისწინებით. ერთი საკითხი, რაც ხო, ეხლა რატომ არ არის სასამართლო პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით, ამას აქვს ძალიან ეს შეიძლება იქნას ძალიან ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე, ეს არის როგორც ობიექტური, ასევე სუბიექტური ფაქტორები. აი გიორგი ცერცვაძე მის მოხსენებაში აღნიშნა, რომ შეიძლება საერთაშორისო ტრანსაქციები, ანუ საერთაშორისო ხელშეკრულებები არ არის იმ რაოდენობის და იმ მოდენობის, რომ მათი მათსაფუძველზე შექმნილი მათ საფუძვლად დადებული ხელშეკრულებების შემდგომში მერ საერთო სასამართლოებში ხდებოდეს ხოლმე დავისაგანი და შესაბამისად სამართლის არჩევის საკითხი. ესე ალბათ ერთ-ერთი პრობლემაა. მეორე პრობლემა არის ის, რომ შეიძლება არის ეს საკითხი პრობლემატური, თუმცა პრობლემა გადაიჭრება ხოლმე პირველივე ინსტანციაში და არ აღწევს ზემო ინსტანციებში, რომელზეც მე მქონდა უფრო ცდომა და ჩვენ შედარებით უფრო ინტენსიური ცდომა გვაქვს და ამიტომ ვერ ხედავთ ამ გადაწყვეტილებებს. და ასევე არის ალბათ ის ფაქტორიც, რომ განსაკუთრებით ცხელ მასშტაბიანი და დიდ ბიუჯეტიანი ტრანსაქციების შემთხვევებში უფრო ხდება ხოლმე არბიტრაჟის შეთანხმება, შესაბამისად დავა მიდის არბიტრაჟში და სრულდება ხოლმე არბიტრაჟში, რის გამოც ნაკლებად ხდებით ხოლმე ამ საკითხების მსჯელობას სასამართლო გადაწყვეტილებებში. ეს გარკვეულწილად ალბათ ასრო თემითაც არის გამპირობებული, რომ დობის ხარისხი მართსაჯულების სისტემაში არც ისე მაღალია, თუმცა იმედი გვაქვს, რომ დობის ხარისხი გაიზრდება და იგივე ფიქრობ დღევანდელ და გუშინდელ დღეს ამას ემსახურება, ამას ეთმობა და ვისურვებთ, რომ მსგავსი ძებს რაც შეიძლება მეტი მოსამართლეები ესწრებოდნენ ხოლმე იგივე ამის ესიდან გამომდინარე. ანუ პრაქტიკის ნაკლებობის გამო სამწუხაროდ ნაკლებად დესკრიფციული იქნება ეს მოხსენება, თუმცა შეიძლება ის ფაქტი, რომ პრაქტიკა არ გვაქვს, კარგიც იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, რომ განსხვავებით წინა მოხსენებებისა არც არაფერი გაფუჭებულა, თუ არაფერი გაკეთებულა, ალბათ არც არაფერი გაფუჭებულა. და ამიტომ ესე რომ ვთქვათ, არსის რეჟიმიდან ცოტა ჯერ არსის რეჟიმში გადავინაცვლებდი და ვიტყვი, რომ ვთქვათ, რომ არაფერი არ გაფუჭდეს ჩემი მოსაზრებით და თქო, რომ თქვენი მოსაზრებები მომაწოდოთ, რა შეიძლება ამ თვალსაზრისით გაკეთდეს, თუ სასამართლო ში განხილვების დროს სამართლის არჩევის საკითხი, გამოსაყენებელი სამართლის საკითხი, როდესაც მხარეებს არ აურჩევიათ სამართალი და ამასთან დაკავშირებული მთელი რიგი საკითხები იქნება განხილვის საგანი. არც თუ იშვიათად წინა გამომსვლელების მსგავსად მითითებებს გავაკეთებ ხოლმე ევროპულ კანონმდებლობასთან, 1998 წლის დროის წლის მდგომარეობით არსებულ კანონმდებლობაზე, ასევე ოხლოეს კანონმდებლობაზე მითითებებს გავაკეთებ. ამას აქვს ძალიან მარტივი ახსნა, ეს არ არის ცნობის მოყვარეობის საკითხი, როგორც წინა გამომსვლელების შემთხვევაში. თავის დროზე, როდესაც ჩვენმა კანონმდებლობა შექმნა კანონი საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ, მან დიდ წილად გაითვალისწინა გერმანული გამოცდილება, ასევე ევროპული გამოცდილება და საერთაშორისო სახელშეკრულებო სამართლის შემთხვევაში ეს იყო რომის კონვენცია, რომელიც ადგენდა საერთაშორისო ხელშეკრულებისადმი გამოსაყენებელ სამართალს. დღესდღეობით ეს კონვენცია უკვე ევროპის რეგულაციის სახით არის წარმოდგენილი და მას ვიცნობთ როგორც რომი 1. მინდა გამოგიცნოთ, რომ არსებობს კიდევ ბევრი რომი, რომი 2, რომი 3, რომი 4, 5-ის პერსპექტივაშია და ასე შემდეგ. კარგით, ახლა გადავალ უშუალოდ, თუმცა სანამ უშუალოდ თემაზე გადავიდოდე, მინდა ორივე სიტყვით გავიხსენოთ თუ რა შემდგომარეობს
საკოლეგიო სამართლის არსი და ფუნქცია. საკოლეგიო სამართლის არსი ძალიან მარტივია. საკოლეგიო სამართალი წარმოადგენს მითითებითი ნორმების ერთობლიობას, რომელიც გვეუბნება უცხო ელემენტით, საკოლეგიო სამართლებრივ ჟარგონს გამოვიყენებ, უცხო ელემენტით დატვირთულ ურთიერთობაში, რომელი ქვეყნის სამართალი უნდა გამოვიყენოთ. Ну, это уцхо элементы შეიძლება სხვა ფაქტორი იყოს გამოხატული, შეიძლება იყოს, ну, სახელშეკრულებო ურთიერთობის შემთხვევაში ხელშეკრულების დადების ადგილია უცხოში, ხელშეკრულების ენა არის უცხოური მხარეები არიან, უცხოური მხარეები, ან სხვა ქვეყნიდან არიან ეს მხარეები, ძალზე მნიშვნელოვანი ხელშეკრულების შესრულების ადგილი შეიძლება იყოს უცხოში და ასე შემდეგ. Ну, ეს ფაქტორები ერთობლიობაში არ ცალ-ცალკე ქმნიან იმ საკმარის ინდიკატორს, რომ ვთქვათ, დავას კონტროლის სახეზე არის უცხოური მეტი დატვირთული ურთიერთობა და გამოიყენონ შესაბამის საკოლეგიო ნორმები. Рад შეიძლება კითხვა-პასუხის რეჟიმს თუ გაგიჩნდებათ კითხვა, რომელზეც ალბათ დაუყოვნებლივ პასუხის გაცემა ან დინამიკურ ფორმატში უმჯობესია და უპირატესად იქნება, თქვენ დამისვათ შეკითხვა და ვეცდები ხელი შეუწყოთ დისკუსიას, თუმცა მე დაგისვამთ რამდენიმე შეკითხვას, ესე რომ ვთქვათ, არ დავიჭაგროთ თავს ამ თვალსაზრისით. Моглите сейчас пункт саколизо нормები მიხვდათ იმისა რომ ხო ჩვენ ვიცით რომ მატერიალური სამართალი ესე ის მის თარგმანს ეს მის იმ პროცესს და უხერხული ესე ის მის თარგმანს მიხვდათ იმისა რომ ჩვენ ვიცით მატერიალური სამართალი მთელ რიგ სფეროებში არის უნიფიცირებული ან გარდგვარეულებული ну საუბრობთ მაგალითი ალბათ ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება ვენის კონვენცია რომელიც გიორგი მახსენა CISG გავრცელებული აკრონიმით მიხვდათ ამისა მეხლა თამისა საკოლეგიო სამართლის როლი საერთაშორისო ტრანსაქციების შემთხვევაში არის ჯერ კიდევ ძალიან მაღალი. Ну, ანუ როდესაც სახეზე არის კონვენცია, როგორც წესი ეს კონვენცია გამოიყენება და საკოლეგიო სამართალი, ანუ ის სამართალი, რომელიც გვევნებთ, რომელიც სამართალი უნდა გამოიყენოთ, არ გჭირდება ხოლმე. თუმცა ეს არის შეიძლება ითქვას ძალიან ზოგადი არასწორი დასკვნა, იმიტომ რომ პირველი მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად სახეზე ვენის კონვენცია არსებობს მთელი რიგი სფეროები, რომლებიც არ არის უნიფიცირებული, ანუ მთელ რიგ სფეროებში არ ავართ განებივრებული მსგავსი კონვენციებით, ანუ ეს უნიფიკაცია არის სექტორული. ასევე გეოგრაფიული დაფარვის თვალსაზრისითაც კონვენციები, ესე რომ ვთქვათ, არ არის ყოველის მომცველი. 83-მდე წევრი სახელმწიფო არის დღეს, მე მგონი ვენის კონვენციის, ხო? Ну, ეს არის ესე რომ ვთქვათ, ძალიან კარგი შედეგი, ძალიან სერიოზული შედეგი, თუმცა მსგავსი შედეგი არაღინ შემოსხვა კონვენციების შემთხვევაში არ არის სახეზე. ანუ ამ შემთხვევაში სახეზე საჭირო სახეზე საჭიროებს საკოლეგიო ნორმებს და იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ესა თუ ის დარგი არის დარეგულირებული ამ თუ იმ კონვენციით, იგივე ვენის კონვენციით, ეს კონვენციებიც მთელ რიგ ასპექტებს, მთელ რიგ საკითხებს სრულყოფილად არ არეგულირებენ. არ იმაში გათვალისწინებული თუ გაუთვალისწინებელი ხაროზები და ამ ხაროზების შესავსებად რა თქმა უნდა საჭირო ხდება ხოლმე გამოსაყენებელი სამართლის დათვი. ანუ საკოლეგიო სამართლის როლი და დატვირთვა ასე თუ ისე უნიფიცირებული სამართლის სისტემაში ჯერ კიდევ ძალიან მაღალი. მითუმეტეს გაიზრდება ეს დატვირთვა, რაც უფრო გაიზრდება ამდობა მარცხაჯულებისადმი, რაც უფრო გაიზრდება საერთაშორისო ტრანსაქციების რაოდენობა და მასშტაბები და რაც უფრო ინტენსიური გახდება ურთიერთობა იმ ქვეყნებთან თუ რომელთა მარცხაჯულებასაც ვენდობთ, ან შეიძლება ჩვენსაც არ ვენდობოდეთ, თუმცა სხვა ქვეყნებსაც ვენდობოდეთ. იგივე გერმანიის მაგალითად ხო. აი ეს შემდეგ ხო, ახლა საკოლეგიო ნორმები მინდა ორიოდე სიტყვით თქვა, თუ რა პრინციპით არის აგებული ეს საკოლეგიო ნორმები. საკოლეგიო ნორმების პრინციპი არის ეს ზოგადად რო თქვა, ძალიან ზოგადად რო თქვა, არის მჭიდრო კავშირის პრინციპზე აგებული. ანუ ნებისმიერი ნორმის, ნებისმიერ რეგულაციის მიღმა უნდა იყოს რაღაცა ფილოსოფია, რაღაცა კონცეფცია. საკოლეგიო ნორმების მიღმა კონცეფცია არის მჭიდრო კავშირი, ანუ საკოლეგიო ნორმების მეშვეობით ჩვენ ვეძებთ არა მატერიალური თვალსაზრისით საუკეთესო სამართალს, არამედ გეოგრაფიული ტერიტორიული ნიშნით სწორ სამართალს. ანუ სავინისეური კონცეფცია რო გავიხსენოთ, ნებისმიერი ურთიერთობა უნდა დაექვემდებაროს იმ ქვეყნის სამართალს, სადაც ეს ურთიერთობა თვისობრივად და ტერიტორიული ნიშნით ბინადრობს. ანუ ეს მჭიდრო კავშირის პრინციპი ცალკეულ ნორმებში, ცალკეულ საკოლეგიო ნორმებში გამოხატული არის როგორც პირდაპირ დამაკავშირებელი ფაქტორი, უმრავად უმრავლესობაში არ წარმოადგენს იგი დამაკავშირებელ ფაქტორს, თუმცა არის ამ ნორმების მიღმა არსებული ფილოსოფია.
რადგუნდა პრინციპიდან შეიძლება გამონაკლისი გაკეთდეს რეგულაციური თვალსაზრისით და შეიძლება სხვადასხვა მიზანს ემსახურებოდეს ეს შეიძლება იყოს მაგალითად მუშაობის ემსახურება უბრალოდ კანონის ტერმინოლოგიით ხელმძღვანელი თუმცა არასწორი დეფინიცია მეჩი მუშაობის ემსახურება შეიძლება იყოს დამსაქმებელთა ინტერესების დაცვა მომხმარებელთა ინტერესების დაცვა და ასე ეს გამონაკლისები შეიძლება გაკეთდეს მოწინამდებარე პრეზენტაციის როლზე შეიძლება დავინახოთ რომ ეს გამონაკლისები საკმაოდ ასისტემურ ხასიათს ატარებს, ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენი კანონები საკმაოდ ხარობზია. რა თქმა უნდა, საერთაშორისო სახელშეკრულების სამართალში მხარეებს აქვთ გამორჩეულად დიდი ავტონომიურობა მინიჭებული, გამორჩეულად დიდი თავისუფლება მინიჭებული. ეს თავისუფლება გამოიხატება მხარეთა ავტონომიის პრინციპით. რომელიც ინკორპორირებულია 31 მუხლში, კანონის 31 მუხლში, სადაც მარტივად რომ შეოჯამოთ ამ მუხლის პირველი ნაწილის ფორმულირება, მხარეებს შეუძლიათ თავად განსაზღვრონ თუ რომელი სამართალი გამოიყენება მათი ხელშეკრულების მიმართ. ამ პრინციპის შეზღუდვა ცალკეულ შემთხვევებში შესაძლებელია, როდესაც სახეზე არის უფრო წინდგომი, უფრო აღმოდებული ინტერესები, ჩვენ გამდებელი ესეც იქცევა, თუმცაღა მინდა გამოდიდეთ, რომ აქაც გარკვეული შეცდომები არის დაშვებული, რასაც ასევე დავუნახავ ჩვენი მრჩეულობის პროცესში. ეხლა ორივე სიტყვით მინდა თქვა, რატო საუბრობთ რატო იქნება ევროკავშირზე მითითებები და რატო შეიძლება გაკეთდეს ეს მითითებები დღევანდელ დღეს. ეს ფაქტი რა დღეს უკვე ითქვა დღევანდელი პრეზენტაციების მსვლელობის პროცესში. მას შემდეგ რაც მოიპოვეთ დამოუკიდებლობა, ჩვენი კანონმდებელი მუდმივად ყოველ შემთხვევაში ეს არის განცხადებული მიზანი მინისტრებს ევროკავშირისკენ, ევროკავშირისკენ სწრაფვა. ეს არის დინამიური განვითარებადი პროცესი, სწრაფვა ალბათ გულისხმობს ევროკავშირის წევრად გახდომას, ალბათ. ხო. ეს კი გულისხმობს თავისუფლი კანონმდებლობის ჰარმონიზაციას მთელ რიგ სფეროებში, გარდაუვალებელობასაც კი. შესაბამისად, ალბათ შეიძლება ამ სწრაფვის ერთ-ერთ ინდიკატორად აღვიქვა ჩვენ პარლამენტის რეგლამენტის 158 მუხლის მეორე ნაწილის პ-პუნქტი, სადაც შემდეგი რამ წერია. ანუ სანამ კანონპროექტს პარლამენტი მიიღებს, კანონპროექტს უნდა ერთვოდ ეს დასკვნა, იურიდიული სამსახურის დასკვნა და როგორც ჩანს პარლამენტი ამას ამოწმებს, თუ რამდენად შეესაბამება კანონპროექტი ევროკავშირის კანონმდებლობას. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ევროკავშირისაკენ სწრაფვა ძალიან კარგი არ დეს მისასამებელი მიზანია, თუმცაღა საკითხავია თუ რამდენად წარმოადგენს და უნდა წარმოადგენდეს კანონმდებლის ზოგად მიზანს ქართული კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან შესაბამისობის დადგენა. ესეც გაურკვეველია, რამდენად ხდება რეალურად ამ შესაბამისობის დადგენა. ანუ ამ ნორმის, ესე რომ ვთქვათ, დანიშნულება გაურკვეველია, გაუგებარია, თუმცაღა მასში ამოიკითხება პათოსი. შემდეგ პათოსი, რომ ქართულ კანონმდებელს მაშინაც კი, როდესაც მას საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულება პირდაპირ არ ეკისრება, რომ მან უნდა მოახდინოს ქართული კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზება, მას სურს, რომ არაფორმალურად, ანუ თავისი ნებით და თავისი სურვილით მოახდინოს ქართული კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან მიახლოება. ალბათ ეს მცდელობა იყო სახეზე იგივე საკოლიზიო სამართლის შემთხვევაში, რომელიც, რო ვთქვათ, მაგ დროისათვის ხელმოწერილი თანამშრომლობის შეთანხმების ფარგლებში, რომელიც უნიფიკაციით პირდაპირ არ იყო გათვალისწინებული, თუმცაღა კანონმდებლობის როგორც ჩანს უნდოდა, რომ ფაქტობრივი ჰარმონიზება მოეხდინა ქართული კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ეხლა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ერთად გეტყვით და ვიცით ჩვენ ეს, რომ კანონს აქვს ორი ცხოვრება, ხო? ეს გაგიგიათ law in books and law in action, ხო? ანუ კანონი რაც დაწერილია, ჯერასი და კანონი რაც როგორც მოქმედებს, როგორც ცხოვრობს, როგორც ვითარდება, ანუ არს. სამწუხაროდ და დღევანდელმა სიმპოზიუმაც აჩვენა ეს, ჩვენ მივეჩვიეთ იმას, რომ არსი და ჯერასი ერთმანეთს აცდენილია. ანუ კანონმდებლის ნება, სავარაუდო ნება და კანონის არსი, სავარაუდო არსი, პრაქტიკაში რეალურად არ პოულობს გამოხატულებას. განსაკუთრებით კივნეული შეიძლება იყოს ეს იმ სფეროებში, სადაც კანონმდებლობას უნდოდა ზუსტადაც კონკრეტული მიზნის მიღწევა, ანუ ევროკავშირის კანონმდებლობასთან, იმ სტანდარტებთან, იმ პრინციპებთან ჩვენი კანონმდებლობის მიახლოება.
მარტივად რო თქვა პასუხი ამაზე რა შეიძლება იყოს? ანუ სასამართლო ხელისუფლებას, რომელსაც ზურგს უმაგრებს გავსი დათქმა, სასამართლოს შეუძლია თქვას არგუმენტაციის პროცესში, მსჯელობის პროცესში, რომ ის კანონები, ის ნორმები, რომელიც კანონმდებელმა მიიღო ქართული კანონმდებლობის, ევროკავშირის კანონმდებლობასთან მიახლოების მიზნით, უნდა განიმარტოს, საეჭვოობისას უნდა განიმარტოს ამ კანონმდებლობის, ამ ევროკავშირის კანონმდებლობის პრინციპებთან მიახლოებით და რაც შეიძლება მათი დაცვით. აი ამ არგუმენტაციულ ბაზისს წარმოადგენს ეს ნორმა დღეს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემისათვის. ანუ მარტივად რო ვთქვა, თუ კანონმდებლის მიზანი იყო ევროკავშირის კანონმდებლობისადმი კონკრეტული ნორმები, კონკრეტული კანონი, ევროკავშირის სამართლისადმი მიესადაგებია, მიემსგავსებინა. და მან ეს მოახერხა, ანუ ვერ მოახერხა. სწორად. როგორც ხედავთ ხოლმე და დავინახეთ. დრონო თქვათ იყო რედაქციული ხასიათის შეცდომა, თარგმნობით ხასიათის შეცდომა და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია კანონების ამ მიზანზე დაყრდნობით მართლმსაჯულების განხორციელების პროცესში თქვათ, რომ კანონების მიზანი იყო ეს მიზანი ჩადომა კანონში და კანონის ისტორიული და თეორიულოგიური განმარტების გზით, შედარებით სამართლებრივი მეთოდის გამოყენებით, ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ სწორედ ეს იკითხება კანონში. აი ეს არის ერთ-ერთი, ესე რომ ვთქვათ, ევროინტეგრაციის კომპასი ჩვენი მართლმსაჯულებისათვის და მათ შეუძლიათ გამოიყენონ ეს კომპასი საკმაოდ ეფექტურად მართლმსაჯულების განხორციელების პროცესში და ამას რაც უფრო მეტი დრო გავა ასოცირების ხელშეკრულებას მოვაწერთ ხელს, ალბათ მიუახლოვდებით ევროკავშირს, ამას მიენიჭება უფრო და უფრო მეტი მნიშვნელობა. რადგან მართლმსაჯულება, სასამართლო ხელისუფლება ამ უნდა იყოს ევროინტეგრაციის ერთ-ერთი მოტორი. არა მარტო აღმასრულებელი ხელისუფლება, ან საკანონმდებლო ხელისუფლება, არამედ სასამართლო ხელისუფლებაც. კარგი, ამ ლირიული გადახვევის შემდეგ დაუბრუნდებით ისევ ჩვენ საკითხს, თუმცა ამ ზანდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ვისაუბრებთ ჩვენ ევროკავშირის კანონმდებლობის მსგავსების განსხვავებებზე და ეს არის ჩვენ ერთ-ერთი არგუმენტი ჩვენ კანონმდებლობის გასაგებად. სამართლის არჩევის პრინციპი 35-ე მუხლის პირველი ნაწილის თანახმად ხელშეკრულება ექვემდებარება მხარეების მიერ არჩეულ სამართალს. ეს არის საკოლიზიო სამართლის ჟარგონზე ისე რომ ვთქვათ, ეს არის ხელშეკრულების სტატუტი, ანუ ხელშეკრულების მიმართ გამოსაყენებელი სამართალი. ხელშეკრულების მიმართ გამოსაყენებელი სამართალი, ნუ იქ კანონმდებელი ჩამოთვლის და აღწერს თუ რომელ საკითხებზე ცდილობდება და ამით ფაქტიურად მთლიანად ფარავს სახელშეკრულებო ურთიერთობათა სპექტრს, უფრო მეტიც იგი ასევე მოიცავს წინა სახელშეკრულებო ურთიერთობებს და ასევე ხელშეკრულების შემდგომ ურთიერთობებს ამ საკითხებს ჩვენ ვიცნობთ იგივე ჩვენ კანონმდებლობაში, ეს არის culpa in contrahendo და culpa post contractum finitum, ანუ ლათინურად რო ვთქვათ, ეს ორი, ანუ მთლიანად სახელშეკრულებო ურთიერთობის მთელი სპექტრი უნდა კანონმდებლობა აღწერში მოხდეს. ანუ ავირჩიეთ სამართალი, არჩეული სამართალი არეგულირებს როგორც წინა სახელშეკრულებო ურთიერთობებს ჩვენ შორის, ასევე ხელშეკრულების შემდგომ ურთიერთობებს, ეს არის სახელშეკრულებო ლოიალურობის პრინციპი. კანონმდებელი აქ არ გვეუბნება, არ საუბრობს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე. მაგალითად, კანონმდებელი არ გვეუბნება, შეუძლია თუ არა მხარეებს აერჩიოთ ის სამართალი, რომელსაც ხელშეკრულებასთან კავშირი არ აქვს, პირდაპირი კავშირი, ეგრეთ წოდებული ნეიტრალური სამართალი. მე კითხავდი, თქვენ რას ფიქრობთ? აი 35-ე მუხლს დაუბრუნდეთ, უნდა იყოს ეს ციტირებული, თქვენ რას ფიქრობთ? შეუძლიათ ხარებს, ну, მაგალითად, გერმანელი მხარე, ქართული, გერმანული კომპანია, ქართული კომპანია ირჩევენ შვეიცარიის სამართალს. როგორ ფიქრობთ? კარგი იქნება თუ კი? ეთანხმებით. ეფენზის პირო, სადაც ეფესი არის რო, სადაც მოქმედება აი მიკროფონის გარეშე თარჯიმას უჭერს თარგმანი. მომიგეთ ეს საერთოდ სამსაცეციალისტია ხო? ხო, ერთი პატარა შენიშვნაი თქვენ ახსენეთ, რომ სადაც გარიგება იდება მხარეებს შორის, აი
უკეთესიაო რო იქ არსებული სამართლები იმ ქვეყანაში თუ იმ ტერიტორიაზე არსებული სამართლებრივი ნორმებით იყოს ქართულ კომპანიასა და თქვათ რომელიმე საერთაშორისო უცხო კომპანიას შორის ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ რადგან გარიგება იდება საქართველოში საქართველოს ტერიტორიაზე ქართული სამართლით თუ როგორ შეიძლება მაგაზე ვისაუბრებ ეგ არის ამით შემთხვევაში როდესაც ხარჯი არ აღურჩევიათ სამართალებთან თუმცა ნეიტრალურ ქვეყანაში შესაძლებელია ესე იგი რომელიმე კი რა თქმა უნდა და აი მაგაზე ვისაუბრებ ანუ თელრიგ შემთხვევაში მაგალითად ნეიტრალური სამართლის არჩევა შეიძლება იყოს ერთ-ერთი კომპრომისული ვარიანტი, როდესაც მხარეებს, მხარეებს ჩავთვლოთ, რომ ყველა შეიძლება სამართლის საკითხი გახდეს დილბრეიკერი, ეგრეთ წოდებული დილბრეიკერი. ანუ რა, მხარეები თითქმის ყველაფერზე თანხმდებიან, მაგრამ ვერ თანხმდებიან გამოსაყენებელს, აი იგივე წესი, იგივე შემთხვევა იურისდიქციის სასამართლოს შემთხვევაში, ვერ თანხმდებიან ამ საკითხზე, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ხო, ხა გამოსაყენებელი სამართალი ქმნის მთელ სახელშეკრულებო სამართლის რეჟიმს. ეს არის თავის ავტონომიურ სამართლებრივ რეჟიმს ქმნიან მხარეები სამართლის არჩევით, ხო? გერმანული მხარე, ქართული მხარე დაობენ გამოსაყენებელ სამართალს. ნუ ვერ თანხმდები, ანუ გერმანული ფრანგული მხარე რა მნიშვნელობა აქვს? ყველა მხარეს მოსწონს თუ არ მოსწონს, ყოველ შემთხვევაში უკეთიცნობს თავის საკუთარ სამართალს და უნდა რომ ტრანსაქცია დარეგულირდეს მისი სამართლის მის სტრატეგიული მიდგომა. თუმცა შეიძლება გადოს ისეთი კარგი იურისტებიც, რომლებიც საპირისპირო მხარეს სამართალსაც კარგად იცნობენ და უთხრან რომ კი ბატონო დავთანხმდეთ, დავთმოთ, ეს რა პრობლემაა, იმან სამართალს შეგვიძლია ჩვენ უფრო გაწყობდეს კიდეც. ესეთ რაღაც შეიძლება. Ну, თუმცა შეიძლება ვერ თანხმდებოდეთ. ამ შემთხვევაში შეიძლება ერთ-ერთი კომპრომისული ვარიანტი იყოს, სწორედაც რომ ნეიტრალური სამართლის არჩევა და აუცილებლად ძალიან სწორედაც აღინიშნა, კარგი იქნება თუ იქნება დასაშვები, იმიტომ რომ მხარეებს რატო ანიჭებთ მხარეთ ავტონომიას, რატო ანიჭებს კანონმდებელი, იმიტომ კი არა რომ განსაკუთრებით კეთილია, არა, იმიტომ რომ საერთაშორისო ბიზნეს, საერთაშორისო ეკონომიკურ ურთიერთობებს ჭირდებათ ეს თავი. And one thing that in drafting contracts really is important is that there are certain laws that are far better suited to a transaction. So if you're dealing with an issue, for instance, you're fracking gas reserves, I don't know, Poland. And you're trying to figure out what the applicable law between a German operator and a Polish owner should be, they might both very well feel like the local law is not sufficiently well developed to deal with it, in part because Europe has a certain attitude towards fracking. So they may choose Texas law, because Texas law actually gives them a greater predictability in terms of the amount of law out there that affects their transaction. So one of the main things that I've seen in drafting complex contracts is that we look for the law where there is a lot of law on the issue in question, and quite frequently both nationalities of the contracting parties simply have a law that isn't developed. And then we would want greater certainty about, you know, what it is that we're getting into, at least at the front end. Thank you Fred. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია. ანუ არც ერთი მხარის სამართალი შეიძლება არ იყოს მორგებული ამ ტრანსაქციაზე, ანუ არ იყოს ოპტიმალური რეგულატორი ამ ტრანსაქციისთვის და მხარეებს მართლაც უნდოდეთ აწყობდეთ, რომ აირჩიონ სამართალი, რომელიც არის მორგებული, რომელიც არის შეიძლება სპეციალურად შექმნილი კიდეც მსგავსი ტრანსაქციებისათვის, მორგებული შესაბამის პრაქტიკას, თუმცა არის ნეიტრალური სამართალი თვალსაზრისით, ხელშეკრულებასთან ამ სამართალს არანაირი კავშირი არ აქვს. ანუ მარტივად რო ვთქვა, საერთაშორისო ბიზნესი ჭირდება რაც შეიძლება მეტი თავისუფლება და სწორედ ამიტომაც ჩვენ კანონმდებლობის თანახმად მხარეთა ავტონომია სამართლის არჩევის პრინციპი, ეს არის ამოსავალი პრინციპი, ეს არის საბაზისო პრინციპი, ნებისმიერი შეზღუდვა ამ პრინციპის, ნებისმიერი შეზღუდვა ან უნდა იყოს პირდაპირ კანონმდებლობით დადგენილი, ან თავად მხარეთა ავტონომიის არსიდან უნდა მოიკითხებოდეს. წინამორბედ შემთხვევაში მე ვიტყოდი, რომ საეჭვოობისას მხარეთა ავტონომიის სასარგებლოდ, ანუ თუ არ იგრძალება, ანუ ეს არ ეწინააღმდეგება მხარეთა ავტონომიის არს, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ კი, ნეიტრალური სამართლის არჩევა დასაშვებია 35-მ მუხლის კონტექსტში. თქვენი კითხვა რომ ცოტა გავართულოთ,
შესაძლებელია თუ არა რამოდენიმე ქვეყნის სამართალი იყოს არჩეული როგორც მართველი სამართალი. მაგალითად ამასთანაც იყო უკრაინაში საქმე კონტრაქტში იყო ასეთი დებულება. ანუ მართველი სამართალი უნდა ყოფილიყო შვეიცარიის სამართალი, მაგრამ იმდენად რამდენადაც ეს არეწინააღმდეგებოდა უკრაინის სამართალს. ანუ შვეიცარიის სასამართლომ თქვა რომ ასეთი მუხლი ბათილია ჩემთვის და ბათილოცნო საქართველოს პერსპექტივიდან როგორ დამთავრდებოდა განხილვა. მადლობა, მეც აი მეორე შეკითხვა ზუსტად მაგართულების მიზანს ემსახურებოდა. მეც ვიზიარებ შვეიცარიის სასამართლოს დამოკიდებულებას ცოტა გაუგებრა ჭერს როგორ შეიძლება ნუ წორთული რა თქმა უნდა ეს გაუგებარია, ანუ გამოიყენება იმ შემთხვევაში თუ არ ეწინააღმდეგო, თუ არ ეწინააღმდეგება, მაშინ რაღაც გინდა ბარემის გამოიყენა, ხო? ანუ თუ უნდა შეესაბამებოდეს, ნუ გამოდის რომ უკრაინულ სამართალს იყენებ თურმე, ხო? ანუ სადაც ეწინააღმდეგობა იქ თუ შვეიცარიის სამართალს არ იყენებ, ბარემ თქვი რომ უკრაინის სამართალს ვიყენებ. ეს ძალიან პოპულარულია უფრო მუსულმანურ ქვეყნებში, მაგალითად აი ჩემენ ინგლისის სამართალს და შვეიცარიის და იქვე არის დათქვა რომ შარიაც არ უნდა ეწინააღმდეგოს. ხო. კი, ეგეც ნუ მაგალითად ჩვენ შეგვიძლია კიდე იმპერატიულ ნორმების კონტექსტში ვისაუბროთ, როცა იმპერატიულ ნორმებზე გარდა. 35-ის მესამე იქნება საინტერესო ბალკონი. აი მაგ მაგალითად ვისაუბრებ უკვე იმპერატიულ ნორმების კონტექსტში, სავარაუდოდ შარიაზე მითითება, ამან დაგიქმება როგორც იმპერატიული ნორმები, იმპერატიული შარიასათვის გარანტიების დათმა. ანუ მეორე საკითხი ზუსტად არ პასუხობს მაგ შეკითხვას, მაგ შეკითხვა ალბათ უფრო პირველ საკითხის კონტექსტში გავეცეთ მაგას პასუხი, ასევე მესამე ასევე იმპერატორ ნორმების საუბრის დროსაც ვისაუბრეთ მასზე. მეორე საკითხი არის შესაძლებელია თუ არა სამართლის ახლა ხელშეკრულების გახლეჩე გამოსაყენებელი სამართლის თვალსაზრისით, მაგალითად ვთქვათ რომ ხელშეკრულების შესრულების კომპონენტის მიმართ ან ხელშეკრულების დადების კომპონენტის მიმართ გამოიყენება შვეიცარიული სამართალი. აი დარღვევას რაც შეეხება, მოდი იქ ამერიკული სანქციები უფრო კარგია და მოდი იქნებ ამერიკული სამართალი ხوار გამოგვეყენებინა. აქაც შეიძლება დაიცვას იგივე შეკითხვა, თქვენ როგორ თვლით? უნდა მიეცეთ თუ არა მხარეებს თავისი თავისუფლება, გამომდინარეობს თუ არა ეს. მე ხარ როგორც იურისტი, თურჩევას მკითხავდნენ, მე ვურჩევდი, რომ ეს რაღაცა არ გაეკეთებიათ, იმიტომ რომ პოტენცია კონფლიქტების, ანუ პოტენციური კონფლიქტების, კონფლიქტების წარმოშობის პოტენცია საშიშროება უფრო სწორად არის ძალიან მაღალი, ხო? იმიტომ რომ ძალიან ძნელი არის გამიჯნო ერთმნიშვნელოვნად სახელშეკრულებო ურთიერთობის ესა თუ ის ასპექტი, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ცალკე გამოიტანო ხელშეკრულების შესრულების კომპონენტი და ვალდებულების დარღვევის კომპონენტი. პრაქტიკულად ამ შეიძლება წარმოშვეს ძალიან ბევრი პრობლემა. შეიძლება მხარეებს ჰქონდეთ გარკვეული დაინტერესება რომ მოიქცნენ ესე, მაგრამ პრაქტიკულად ასევე უნდა უთხრათ მათ რომ ამ შეიძლება წარმოშვეს ძალიან ბევრი პრობლემა, იმიტომ რომ ყველა მარტო წესრიგი ასე რომ რაც გინდა მსგავს სამართლებრივი ბაზის არ უნდა ეფუძნებოდეს, იგივე აი გერმანულ სისტემაზე აღმოცენებული მარტო წესრიგები და რიგ საკითხებს განსხვავებულად უდგებიან. პატარა კონფლიქტიც კი ამ შემთხვევაში შეიძლება გახდეს სერიოზული პრობლემის საგანი. თუმცა აქაც ვიტყოდი რომ თუ მხარეებს სურთ მაინც ამის გაკეთება, კი ბატონო, რატომაც არა, აქაც საეჭვობისას ხართ ავტონომიის სასარგებლოდ. The one thing where I've seen this make a lot of sense is if you're dealing in a heavily regulated industry in a developing country, the law of the country will require that its regulations be applicable to the extent that they apply to the contractual relationship. But if I am representing a foreign utility company, I would be nuts to agree to the application of the law wholesale, simply because I'm expecting the law to change going forward, especially because it's an obsolescent bargain. The moment they have my money in the ground, they're going to start changing the legislation in their favor. I mean, that's just kind of like how it works, which means that in the contract itself, I would want to have the guarantee that a law that I have more trust for would apply essentially to the non-regulatory aspects of just the commercial relationship between me and the local party. So in that case, it's incredibly difficult to figure out what is regulatory and what is not regulatory. But if you tell me that I can't do it, it doesn't mean we don't do the transaction, but the price just goes through the roof because I would now have a much higher risk profile. And my higher risk profile I'll only take if you pay me significantly more. So from a development perspective, there is a real benefit to permitting the splitting of applicable laws to the extent it isn't something that is just sort of a whim, but there's a mandatory rule in the
host state of the investment that says, well, certain regulations simply cannot be derogated from. So that is the one instance where I would say it makes a good deal of sense to allow it, even though it's incredibly difficult in practice. მადლობა ფრედ. აკაც აი ფრედმა და ამასთან და ეზოთათ იმსავითზე გაამახვილა ყურადღება, ასე მინდა მეთქვა. იგივე ჩვენი კანონმდებელიც, როცა ამბობს, რომ მიხოდ იმისათვის, რომ ელქონ სამართალს ირჩევ, შენ ქართული სამართლის იმპერატიული ნორმები და ამას დავკონკრეტებით მე რა იგულისხმა იმპერატიული ნორმების ქვეშ, მაინც გამოიყენება, ან ლექს ფორი იყერებს მის საჯარო სამართლებრივი ნორმების მიუხედავად არჩეულ სამართლზე, ან უკვე სახეზე გვაქვს იგრძნობები დეფესაჟი, ანუ უკვე სახეზე გვაქვს, ანუ თვითონ კანონმდებელი გვეუბნება, რომ შენ შეგიძლია არჩევ სამართალი, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში ჩემი იმპერატიული ნორმები მაინც მოქმედებს, ანუ უკვე კანონმდებელი ახდენს აქ სამართლის არჩევის გახლეჩვას, ანუ ეს უკვე კანონმდებლობიდან გამომდინარე, სისტემიდან გამომდინარე, აბსოლუტურად მისაღები მიდგომა არის სამართლის გახლეჩვა. კიდევ ერთი საკითხი, სამართლის კონკლუდენტური, იმპლიციტური გნებავთი რივი და არ ვქვათ არჩევა. არის თუ არა შესაძლებელი? ეს შესაძლებელია ევროპული კანონმდებლობით, ჯერ კიდევ იმ დროისთვის მოქმედი რომის კონვენციის მიხედვით იყო შესაძლებელი, დღესდღეობით მოქმედი რომის რეგულაციითაც არის შესაძლებელი. ნუ ამაში რა იგულისხმება? მხარეებს ხელშეკრულებაში არ შეუტანიათ პირდაპირ დათქმა გამოსაყენებელი სამართლის შესახებ. თუმცა მოიმოქმედეს ბევრი რამ, რაც მიუთითებს იმაზე, რომ მათ ირიბად კონკლუდენტურად აირჩიეს სამართალი. ეს შეიძლება იყოს რამოდენიმე ინდიკატორი, ეს შეიძლება იყოს რომელიმე ქვეყნის სასამართლო იურისდიქციაზე ექსკლუზიური შეთანხმება, ინსტიტუციონალური არბიტრაჟზე ექსკლუზიური შეთანხმება, ეს შეიძლება იყოს ენა, ვალუტა, შესრულების ადგილი, მთელი რიგი საკითხები, ან თავად შესრულების ადგილი. ან მთელი რიგი ფაქტორი შეიძლება იმაზე მეტყველებდეს, ან რომელიმე კონკრეტული მარკეტ წესრიგის სამართლებრივი ნორმები, რაც ჩვენთან სხვაშორი ძალიან პოპულარულია, პირდაპირ აი ვონ და კოპი-პეისტით გადმოიწერონ ხელშეკრულებაში. მათ შორის ესეც ინდიკატორი იქნებოდა, ხო? ანუ როდესაც ამდენ ინდიკატორია სახეზე, შეიძლება თუ არა სასამართლოს დაასკვნას, რომ კი მართალია თქვენ პირდაპირ ხელშეკრულებაში არ შეგიტანეთ დათმო, მაგრამ ყველაფერი გააკეთეთ იმის მანიშნებლად, რომ გამოსაყენებელი სამართალი არის ესა თუ ის სამართალი. სამწუხაროდ ეს მიდგომა, რომ ევროპაში დაშვებული ხშირად გამოიყენება ხოლმე ეგრეთ წოდებული სამართლის homewards trend, ანუ შინისკენ, ანუ ხშირად სასამართლოები მსგავსი ინდიკატორების მეშვეობით ასკვნიან ხოლმე, რომ თქვენ თურმე გერმანიის სამართალი აღირჩევია, საფრანგეთის, ანუ ის სამართალი, რომელიც აწყობთ, მათი სამართალი, ხშირად ამას იყენებენ ხოლმე ბოროტად. რა თქმა უნდა, აქ უნდა მოიძებნოს ოქროშუალედი ამ ბანკერ პრაქტიკასა და მხართა ავტონომიას შორის. თუმცა რატომაც არა, შეთანხმება გამოსაყენებელი სამართლის თაობაზე არ ნების გამოვლენ გარიგება ხელშეკრულება. თუ ამბობთ, რომ ხელშეკრულება შეიძლება, ანუ ნების გამოვლენა შეიძლება განხორციელდეს ირიბათაც, იმპლიციტურად, ანუ კონკლუდენტურად, მაშინ რატო არ შეიძლება ეს მოხდეს სამართლის არჩევასთან დაკავშირებით? პირველად მე ვფიქრობ, რომ ეს შესაძლებელია და ეს ალბათ უახლოეს მომავალში ჩვენ ამ ცვლილებებს გათვალისწინებ მოგვიწევს ჩვენს კანონმდებლობაში. ნუ აქ გეტყვით, რომ პარლამენტში არის უკვე საუბარი რეფორმაზე, დაწყებული რეფორმაზე, საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ რეფორმაზე. ერთი წლის წინ დაიწყო ამას საუბარი, მაშინ მიწვეული ვიქენი ექსპერტად, ჩვენ გარკვეულ კონცეფციებზე შევთანხმდით იმ დროისთვის, თუმცა ამას ოფაში უკვე ასოცირების ხელშეკრულება მოგვისწრო და ახლა უკვე ვართ მოლოდინის რეჟიმში, ანუ ველოდებით ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ რა დავალებებს მივიღებთ, ანუ ჩვენ მოვახდენთ საერთაშორისო კერძო სამართლის ჰარმონიზაციას ევროკავშირის კანონმდებლობასთან ისევე არაფორმალურად, როგორც ვახდენდით, როგორც დამხმარე სამართლებრივი სისტემის, თუ ეს პირდაპირ ამ ვალდებულებას ჩვენ პირდაპირ ავიღებთ საერთაშორისო შეთანხმებით და ვალდებული ვიქნებით, რომ ესე რომ ვთქვათ, ეს რეგულაციები მაინც გადმოვიტანოთ ჩვენ კანონმდებლობაში, ნუ შესაძლოა სხვადასხვა მოდიფიკაციებით, მაგრამ გადმოვიტანოთ. თუმცა ეს არ იქნება რეგულაციების პირდაპირ მოქმედება საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ არ ვართ ევროკავშირის წევრი, თუმცა ეს იქნება გადმოქართულება ამ რეგულაციების, ასე რომ ვთქვათ, მივეჩვევით ევროპულ სამართლებრივ სისტემაში ცხოვრებას. რამდენად ვიცხოვრებთ არც, მაგრამ თავიც. ხო და ნუ ეს საკითხიც სავარაუდოდ პირველ კონცეფციაში იყო გათვალისწინებული, ანუ როგორც ევროპულ კანონმდებლობაში არის დასაშვები სამართლის კონკლუდენტური არჩევა, ჩვენც ვიფიქრეთ, რომ ალბათ ეს და თქმა ჩვენ უნდა დაგვემატებიათ ჩვენს კანონმდებლობაშიც, რომელიც დღეს იქ სახეზე არ არის.
ხო, სამართლის მოგვიანებით არჩევა არის თუ არა შესაძლებელი, ან არჩეული სამართლის შეცვლა, რომელიც ჩვენ კანონდებელი პირდაპირ გვეუბნება ამის უფლებას გვაძლევს. 35 დემოკრატის მეორე ნაწილში პირდაპირ ან კონგრესს დრალს ჩვენ შეგვიძლია. აქვე ჩდება თუმცა კითხვა უკაცრავად მესამე პირის უფლებებთან დაკავშირებით, ანუ უკვე მანამდე არჩეული სამართლის საფუძველზე თუ მესამე პირებმა შეიძლება გარკვეული უფლებები. ანუ ახლა დარჩეული სამართლის შეიძლება თუ არა ამ პირებმა დაკარგონ უფლებები. ალბათ არა, იმიტომ რომ კიდევ დაუბრუნდები იმ თეზას, რომ სამართლის არჩევა ეს არის ხელშეკრულება, ხელშეკრულება თავის მოქმედებით და ეფექტით რელატიური ბუნების არის და ალბათ სუმცირი აქედან გამომდინარე უნდა ვთქვათ, რომ სამართლის არჩევის შედეგად მესამე პირებთან მიმართებაში ამას არ უნდა კონდეს უკუგწევითი ძალა. კარგით, შემდეგ საკითხთან დაკავშირებით. სამართლის არჩევის შეზღუდვა, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური საკითხი, რომელიც ჩვენს კანონში გვხვდება. ორ შემთხვევაში იზღუდება სამართლის არჩევა კანონმდებლის მიერ იმპერატიული ნორმების მეშვეობით. პირველ შემთხვევაში ეს არის Lex 4-დან, ანუ ჩვენი სამართლის პერსპექტივიდან გამომდინარე გაკეთებული შეზღუდვა, სადაც კანონმდებელი ამბობს, რომ არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ქვეყნის სამართალი გამოიყენება კონკრეტული უშთიერთობის მიმართ, ამ შემთხვევაში ხელშეკრულების მიმართ, ქართული სამართლის იმპერატიული ნორმები მაინც უნდა გამოვიყენოთ. ნუ ესე შეიძლება უხეშად რო თქვა, წავიკითხოთ საერთაშორისო კერძო სამართლის კანონის მეექვსე მუხლი. ასევე 35-ე მუხლის მესამე ნაწილში კანონმდებელი სავარაუდოდ რომის კონვენციის გავლენით გვეუბნება, რომ მიუხედავად იმისა, თუ რომელი ქვეყნის სამართალი აირჩიეს მხარეებმა, სასამართლომ უნდა გაითვალისწინოს და გამოიყენოს იმ ქვეყნის იმპერატიული ნორმები, რომელთანაც მჭიდრო კავშირი აქვს ხელშეკრულებას. ანუ ამ შემთხვევაში მჭიდრო კავშირის პრინციპით იზღუდება სამართლის არჩევა. ნუ ორივე ამ შემთხვევაში რაც წამოვლენს წინ გავუძრებდა, ვიტყვი გაკვირვებით ვიტყვი, რატო უნდა იყოს ბათილი სამართლის არჩევა მთლიანად მე არ მისმის ზოგადად. თუმცა ის ძალკე საკითხი, მაგას კიდევ ვისაუბრებთ. ორივე შემთხვევაში საუბარი არის იმპერატიულ ნორმებზე, ხა იმპერატიულ ნორმებზე სასამართლოებსაც ჩვენ პრაქტიკაში ვისაუბრებდნენ, მარტივად შეგვიძლია შევაჯამოთ, თქო ქოთრო იმპერატიული ნორმა არის ნორმა, რომელიც ადგეს გარკვეულ შეზღუდვებს, ან ანიჭებს გარკვეულ უფლებებს, რომელთაც ხარები ვერაულია შეთანხმებით. გვერდზე რაულია შეთანხმებით. ეს არის ზოგადი დამახასიათებელი ყველა იმპერატიული ნორმისას. თუმცა მათ ბუნებიდან გამომდინარე იმპერატიული ნორმები შეიძლება განსხვავდებოდეს. შეიძლება საფეზე იყოს ჩვეულებრივი იმპერატიული ნორმა და შეიძლება საფეზე იყოს რაღაცა იმპერატიული ნორმა, რომელიც ემსახურება სახელმწიფოს განსაკუთრებულ სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ ინტერესებს. ანუ იმდენად იმპერატიული ნორმა, რომ ამ ნორმას ჩვენ შეიძლება დაუძახოთ საჯარო წესრიგის გამოხატულება. დღეს დილას მქონდა კიდე ჩვენ ამაზე საუბარი კიდე არბიტრაჟებთან მიმართებაში, ხო? იმიტომ რომ წმინდა შიდა ეროვნული დავის შემთხვევაში, არბიტრაჟის შემთხვევაში მხარებს ვერ ეკნებათ იმდენი თავისუფლება, რამდენი საერთაშორისო ტრანზაქციის დროს. იმიტომ რომ ეს შიდა ეროვნული ურთიერთობა თლიანად ჩაკეტილია შიდა სამართლებრივ სისტემაში. მაშინ როცა საერთაშორისო ურთიერთობის შემთხვევაში ჩვენ ვაკავებთ ფარგლებს გარეგლას. აქ ალბათ ჩვენ აქ ალბათ უნდა დავეკითხოთ იმ ევროპულ ანალოგებს, რომელთა გადმოტანის მცდელობაც ჰქონდა კანონმდებლობაზეც ამ ნორმებს ქმნიდა. ეს არის ევროპის სასამართლოს პრაქტიკის საფუძველზე, ეგრეთ ინგმარის გადაწყვეტილების საფუძველზე შექმნილი ფორმულირება, რომელიც დღეს რომიერჩი გვხვდება. და სავარაუდოდ და რომელიც მანამდე რომის კონვენციაში წამოიკითხებოდა და სავარაუდოდ რომელიც უნდა გადმოეტანა კანონმდებლობას. ამ კანონმდებლობას საუბარი წესით უნდა ესაუბრა არა ნებისმიერი ტიპის იმპერატიულ ნორმაზე, არამედ მხოლოდ ეგრეთ წოდებული საერთაშორისო ეფექტის მქონე, ანუ ზეიმპერატიულ ნორმებზე, რომლებზეც უარს ჩვენ ვერ ვიტყვით. ჩვენ გვინდა მხარეებს მივცეთ მაქსიმალური ავტონომია, მხარეებს მივცეთ მაქსიმალური თავისუფლება, მაგრამ ეს თავისუფლება გადის საჯარო წესრიგის ზღვარზე. ამიტომ ის ნორმები, რომლებიც არიან იმდენად იმპერატიული, იმხელა იმდენი იმპერატივის მატარებელი, რომ მათ შეიძლება უწოდოთ საჯარო წესრიგის გამოხატულება, აი ამ ნორმებზე ჩვენ ვერ ვიტყვით უარს. და ნუ აი ესეთი ნორმის მაგალითსაც გაჩვენებთ. ნუ თუმცა აქ ინგლისურად პარემ წავიკითხავდი ამ ფორმულირებას, ანუ these are the provisions
the respect for which is regarded as crucial by a country for safeguarding its public interests, such as its political, social, or economic organization, to such an extent that they are applicable to any situation falling within their scope. And this is the imperative of the norm, which is the same thing. Ну магалити შეიძლება შომით ურთიერთობებიდან მოვიყვანოთ აი ესეთი მსგავსი იმპერატიული ნორმის რომელზეც შეიძლება ჩვენ უარი ვერ ვთქვათ მიხედავთ ისეთ რომელი ქვეყნის სამართალი აირჩიეს მხარეებმა ალბეთ არასრულწლოვანი შრომის გამოყენება შომით ურთიერთობებში თქვა პორნო ინდუსტრიაში და ასე შემდეგ ну შეიძლება ჩაითვალოს სოციალური ხასიათის მატარებელზე იმპერატიულ ნორმად რომელზეც ჩვენ ვიტყვით რომ თუ დავა საქართველოში განიხილება ეს ნორმა ყოველთვის გამოიყენება არ გვაინტერესებს რომელი ქვეყნის კანონმდებლობა შეათანხმეს მხარეებს შეიძლება არ დამეთანხმოთ თუმცა ჩემთვის პირადად ეს ნორმა გავს იმპერატიული ნორმას ეხლა იგივე პრაქტიკული თვალსაზრისიდან გამომდინარე რატო უნდა გავიგოთ იმპერატიული ნორმის ცნებაში ხოლოც იმპერატიული ნორმები და არაღნების მიერ იმპერატიული ნორმა. წარმოიდგინეთ ძალიან მარტივი მაგალითი. საქმე განიხილება საქართველოში, ანუ გამოიყენება კანონის მეექვსე მუხლი, რომელიც ამბობს, რომ ქართული სამართლის იმპერატიული ნორმები გამოიყენება. მჭიდრო კავშირი სახეზე არის შტატებთან, ამერიკასთან და არჩეული სამართალი არის შვეიცარიული სამართალი. თუ ჩვენ 35 და მეექვსე მუხლების ფორმულირების იმპერატიულ ნორმას გავიგებთ როგორც ნებისმიერ იმპერატიულ ნორმას გამოდის რომ ამ ხელშეკრულების მხარეები, საწყალი მხარეები ხდებიან სამი ქვეყნის იმპერატიული ნორმების ზემოქმედების ქვეშ. სამი ქვეყნის იმპერატიული ნორმების ზემოქმედების ქვეშ რაც თავდაპირა აღენებს ხელშეკრულებას, რასაც მიყვართ აბსურდამდე როგორ შეიძლება საერთაშორისო ხელშეკრულებას რაც მხართა ავტონომიას ვაღიარებთ და ამ ხელშეკრულების მხარეები სამართლებრივად ბერად უფრო კაც რეჟიმში მოვაქციოთ, სამართლებრივად ბერად უფრო დავჩაგროთ, ამ პოზიციდან ჟარგონს გამოვიყენებ, ვიდრე წმინდა შიდა ეროვნული მხარეების ურთიერთობის მხარეები, ну, თქვა საჩხერები და თბილისური საჩხერისა და თბილისში სხვა კომპანიებს შორის დადებული ხელშეკრულება. ამიტომ ეს აბსურდი რომ თავიდან ავიცილოთ, სანამ კანონი შეცვლილა და თუ სასამართლოებს მოუწევთ ამ საკითხთან მუშაობა, მე იმედი მაქვს, რომ ისინი არ გამოიკითხავენ ზე იმპერატიულ ნორმებს, ანუ იმ ნორმებს, რომელზეც უარს ვერ ვუთხით ერთ-ერთ შემთხვევაში, თუ მარცხაჯულება ხორცელდება საქართველოში. შეიძლება გიორგი, შეიძლება აპირებდეს თქოს, უბრალოდ მაინტერესებს, აი 35-ის მესამე, ის 38-ის, თქვათ, შრომის ნაწილში და მეექვსე მუხლი, რაც თქვი, მეხუთე მუხლთან, უშუალოდ საჯარო წესრიგის დამდგენ ნორმასთან, როგორი ურთიერთმიმართება უნდა გავიგოთ სანამ ახალი კანონი შევა ძალაში ან შეიძლება მეხუთე მუხლის არსი ამ მეექვსესთან ურთიერთქმედებისას რა არის? როგორ უნდა აღვიქოთ? ძალიან კარგი შეკითხვა. ნუ გერმანიაში საუბრობენ ეგრეთ წოდებულ პოზიტიურ და ნეგატიურ საჯარო წესრიგზე, ანუ მეხუთე მუხლში ჩამოყალიბებული არის საჯარო წესრიგის პრინციპი, რომელიც გვეუბნება, რომ უცხო ქვეყნის სამართალი არ გამოიყენება თუ ამ ქვეყნის გამოყენების ამ ქვეყნის სამართლის გამოყენების ეს არ ჩანს ნორმი და მაგრამ ეს უნდა წაგვიტყოთ შედეგები ეწინააღმდეგება საქართველოს სამართლის საჯარო სამართლის აღიარებულ პრინციპებს ამ საჯარო წესრიგს. როგორ, ну, მე ვიტყოდი, რომ ეს ნორმა არის ზოგადი, ეს ნორმა არის დამცავი ეფექტის ნორმა, მაშინ როდესაც მეექვსე მუხლში არის ესე როგქოთ, უფრო გამჯოლი შემდეგი ეფექტის ნორმები იგულისხმება, ანუ იგულისხმება კონკრეტული ნორმები, რომლებიც უნდა გამოვიყენოთ. მაშინ როდესაც საჯარო წესრიგი ეს არის ზოგადი ბადე, დამცავი ზღუდე, რომელიც ოდიანცემს გამოიყენებს, ბლოკავს უცხო ქვეყნის სამართლის გამოყენებას. ამ შემთხვევაში კი არ ბლოკავ ჩვენ თუ ვიჭრებით გამოსაყენებელ სამართალში მეექვსე მუხლის შემთხვევაში. ანუ გამომდის რომ ერთი და იგივე საკითხი არეგულირება სხვადასხვა ორივე საჯარო წესრიგი, ხო, სხვადასხვა პერსპექტივიდან სხვადასხვა მექანიზმების გამოყენებით ორივე ემსახურება საჯარო წესრიგის დაცვის პრინციპს. ამიტომაც გავაკეთე მოახდინე ამდენჯერ აპელირება საჯარო წესრიგზე როგორც ზე იმპერატიული ნორმების ბაზისზე. ერთ შემთხვევაში ბლოკავთ საშუალებას არ ვაძლევთ უცხო ქვეყნის სამართალს რომ იქნეს გამოყენებული, მეორე შემთხვევაში ჩვენ ვიჭრებით პირდაპირ გამოსაყენებელ სამართალში ძალიან კონკრეტული ნორმით და აი იქ ვიღენებთ ჩვენ სამართალს.
ჩვენ ამ იმპერატიულ ნორმებს ყველაფერსა თავი დავანებოთ და მე არ მაქვს ლექსიკურის იმპერატიულ ნორმებს საუბარი მჭიდრო კავშირის პრინციპით იმპერატიულ ნორმების შემთხვევაში რატო ვიყენებთ მათ ყველაფერსა თავი დავანებოთ ეს შეიძლება იყოს ხართა ინტერესებში ანუ მათ ზუსტად იმ ქვეყანაში რომელთანაც ყველაზე მჭიდრო თარიღი შეგვიძლია დაკავშირებული შეიძლება უნდოდოთ რომ ეს გადაწყვეტილება წაიღონ და იქ მოახდინონ მისი ცნობა აღსრულება ანუ ეს ხართა ინტერესებში შედის თუმცა ეს უნდა მოხდეს იმდენად რამდენადაც ეს ხართა ინტერესებში შეიძლება შედიოდეს და არ ეწინააღმდეგებოდეს მათ ინტერესებს. ანუ რატო ვითვალისწინებთ იმ ქვეყნის იმპერატიულ ნორმებს, რომელთაც მჭიდრო დარი დაკავშირებული ხელშეკრულება. ეს ხარეთა ინტერესებშია პირველ რიგში, რომ ხარებმა შეიძლება იქ წაიღონ ეს გადაწყვეტილება დიდი ალბათობით და იქ გახდეს ეს გადაწყვეტილება აღსასრულებელი. თუ მე ამ იმპერატიულ ნორმებს არ გავითვალისწინებ, ანუ აბსოლუტურ იგნორირებას მოახდენ იმ ქვეყნის იმპერატიულ ნორმებს და საჯარო წესრიგის არის საფრთხე რომ იგადაწყვეტილების აღსრულება აღსრულება არ მოხდეს. უბრალოდ ერთხანაც ვიყიდი დიდი ბოდიში კოლიზიურ სამართლებრივი საჯარო წესრიგის შემოწმება თუ არ ხდება იმ ქვეყანაში ცნობა აღსრულებს ეტაპზე, მაშინ რომელი ქვეყნის სამართლით გადაწყვეტილება, მაგრამ შეიძლება არსებითი გავლენა არ იქონდეს. არა, მაგაზე ხო, არა, აქ არის შინაარსობრივი ნაწილზე საუბარი, ანუ თუ მე იმ ქვეყნის აკოლიზურზე არის მატერიალური ნორმებზე საუბარი, იმ ქვეყნის მატერიალური ნორმები არ გავითვალისწინე მინიმუმამდე მაინც, რომლებიც ადგენენ ზე იმპერატივს საჯარო წესრიგს. ასევე ჩვენს გარკვეულწინება რომ შეიძლება დღის წესრიგში დადგეს მათი არცნობა არასრულების საკითხი. ამიტომ ეს ხართა ინტერესებშიც არის და ეს არ არის უბრალოდ ეს რა ვთქვათ ლოიალურობის გამოხატულება იმ ქვეყნის მიმართ, რომელთანაც მჭიდრო კავშირი აქვს თურმე ხელშეკრულების. და რის თქმა მინდოდა გააჩინა რა პერსპექტივიდან შევხედავთ ამას. თუ ეგოისტურად ლექსფორის პერსპექტივიდან შევხედავთ, უნდა ვთქვათ, რომ მოდი ლექსფორი იყოს სტანდარტი სიმკაცრის. თუ შევხედავთ ამას ხართა ინტერესებიდან გამომდინარე, ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ჭიდრო კავშირის პრინციპი უნდა იყოს პრიორიტეტი, იმიტომ რომ იქ შეიძლება მოხდეს ცნობა აღსრულება ამ გადაწყვეტილების და მე თუ არ გავითვალისწინებ ამ ქვეყნის იმპერატიულ ნორმებს, იმპერატიულ ნორმებს ამ შემთხვევაში შეიძლება საფრთხის წინაშე ჩავაგდო მხარეები. ვიტყოდი რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა გადაწყდეს თან წინააღმდეგობაში რა იგულისხმება, წინააღმდეგობა შეიძლება იყოს გამოხატული ასევე სიმკაცრის ინტენსივობაში. ანუ ის ნორმა იყოს, ანუ ორივე ვარეგულირებდეთ ამ საკითხს, ორივე გრძალავდეთ თქვათ რაიმეს, თუმცა ის უფრო მკაცრი იყოს მიდგომებში ვიდრე მე. ან შეიძლება იყოს რომ მე არ გრძალავდე და ის გრძალავდეს. ამ შემთხვევაში ერთმნიშვნელოვნად თუ ის გრძალავს, ის უნდა გავითვალისწინო, თუ რა თქმა უნდა ჩემს საჯარო წესრიგთან არ მოდის წინააღმდეგობაში. და რომი ერთით და ევროკავშირის ოცებით როგორ წნება ეს საკითხი უფრო მაგარებული ხო? ნუ დაახლოებით ვიტყოდი რომ მსგავსი მიდგომა არის, ხო მე რამდენთან მახსოვს ECJ-ს კონკრეტული გადაწყვეტილება ამ საკითხზე, ამ კონკრეტულ საკითხზე მე არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში, თუმცა დაახლოებით მსგავსი მიდგომა არის, ალბათ მე ვივარაუდებდი. კარგით, შემდეგ. კარგი, ახლა გადავედით უკვე გამოსაყენებელი სამართლის დადგენაზე, როდესაც ხარებს არ აღრჩევიათ სამართალი, რამდენი მაგიოთ რო დარჩენილი? ჩვენ დავიწყეთ ნევე ნახევარზე დგვია. 2-ის ნახევარი, 3-ის ნახევარია. შესაბამისად, ახლა 3 საათი არის. Ну, чатот რომ ხარებს არაურჩევიათ სამართალი, ან მოხდა კატასტროფა და ეს არჩევანი ბათილია. ხო, ნუ მიუბრუნდები 25-მდე მუხს კიდე არ მესმის ზე იმპერატიულ ნორმებთან წინააღმდეგობის გამო სამართლის არჩევას რატო აბათილებთ? რატო არის ბათილი სამართლის არჩევა? Ну, ეს არ მესმის მე.
გაუგებარი აბსოლუტურად გაუგებარი სანქცია მე მიმოქროს სასამართლომ ამ სესია დაიგებს და არ გამიმენ. ხოლოდ იმ ნაწილში ბათილობა თუ არ უნდა მივიჩნიოთ, რა ნაწილშიც იმპერატიულ ნორმას ეწინააღმდეგება არჩეული ქვეყნის სამართალთან, მჭიდრო ქვეყნის სამართალთან. ეგრე უნდა მივიჩნიოთ, სხვაგზა არ არის. ნიანი მაშინ ავტონომიის პრინციპის დარღვევა. სხვაგზა არ არის, მაგრამ მე ჩემ სამართლის არჩევაში ხوار მითქვამს, რომ იმის იმპერატიული ნორმები არ გამოვიყენოთ. ჩემ სამართლის არჩევა ესე ხوار ჟღერ და მე ავირჩიე შვეიცარიის სამართალი. მე არც ის მითქვამს, რომ გამოვიყენოთ მჭიდრო კავშირის პრინციპით იმპერატიული ნორმები და არც ის არ მითქვამს, არ გამოვიყენოთ. და საერთოდ რატომ იბათილებ არჩევას, ხო? იმიტომ რომ ალბათ განჟადობის მუხლი კარგად ვერ ჩაწერა ხარებ და მოექცა იმ იურისდიქციაში რომ იურისდიქციაში ლექსფორით თავისი პრინციპი ხო კი ბატონო მაგრამ უბრალოდ გაუგებარია სამართლის არჩევას რატო აბათილებ ანუ მე ავირჩიე შვეიცარიის სამართალი კი ბატონო შენ გამოიყენე ზე იმპერატიული ნორმები იმ ქვეყნის რომელთანაც შესაძლებლობა მჭიდრო კავშირში ამარა საერთოდ ჩემ არჩევას რატო ეხები არჩევასთან ეს რა კავშირშია სამართლის არჩევასთან აბსოლუტურად გაუგებარია მაგრამ იგივე პრობლემა შეხვდება ჩვენ 38 მუხში მომხარებელთა და ეგრეთ წოდებულ მუშამოსამსახურეთა საკითხზე როცა ვისაუბრებ. აბსოლუტურად გაუგებარი სანქცია, ბათილობა და მე იმედი მაქვს რომ სასამართლო როცა ამ საკითხით დაკავდება, სანქცია ბათილობა არ დადგება დღის წესრიგში. ეს იქნება ძალიან ძიმე შედეგი სანქცია მხართა ავტონომისათვის. გასაცხადეთ. არა არა საერთაშორისო ხელშეკრულების შეხება როგორც პრაქტიკოსი ადვოკატი ხშირად ჩვეულებრივ ხელშეკრულებებში ამ ბოლო დროს არის ეგეთ დათქმები გაკეთებული რომ ხელშეკრულების ამ ხელშეკრულებას დაკავშირებული ზოგიერთი დათქმაო თუ მომავალშიო ან კანონის ცვლილებასთან დაკავშირებით რაიმე მიზეზით ბათილიაო ეს არის შანსი მოსო რომ მთელი ხელშეკრულება ბათილიაო ანუ ბათილი შეიძლება იყოს ხელშეკრულების ზოგიერთი დათქმები ძალას ინარჩუნებს აი მე ვთქვათ ეს უბრალოდ შეცენების ჩემი აზრი და თქვენ შეგიძლიათ ამავდროულად თქვენ და შეიძლება თქვა რა საერთაშორისო ხელშეკრულებში იგივე პუნქტი და იგივე სახის დათქმა გაკეთდეს რა ანუ რა თქვა სასწრისით იგივესაა თუ ბაზილია არჩევა მაშინ მოქმედებს ის სამართალი თქვა და არა მე რას გულისხმობ რომ დავდეთ რაღაც ხელშეკრულება თქვა ხო და ამავდროულად ვიცახით რომ ახალშეკრულებას დაკავშირებული კონკრეტული რაღაც პუნქტი თუ ბათილია ან თქვა კანონის ცვლილების გამო ან რაღაც პროცედურული გარემოების გამო ან რაღაც მიზეზის გამო ეს არჩევაო მთელი გარიგებაა ბათილი ან თუნდაც ის არჩევანი სამართლის არჩევანი ძალიან ბათილია აი ესეთი დათმა შეიძლება საერთაშორისო ხელშეკრულებაშიც გაგიდეს ხო ალბათ იცით რომ ხელშეკრულებში მე ეს მინახავს ბევრჯერ ბოლო დროს პრაქტიკაში წამოვიდა სამართლის არჩევა არ ცალკე გარიგება ცალკე ხელშეკრულება ანუ პირადად ჩემი საზრით იმ შემთხვევაში თქვით რომ ხელშეკრულება როგორც ეს დათილია სამართლის არჩევის ნამდვილობის საკითხი ცალკე უნდა დადგეს დღის წესრიგში ანუ სამართლის არჩევის შესახებ შეთანხმება შეიძლება ჩაიდოს როგორც ხელშეკრულებაში დათქმის სახელშეკრულებ დათქმისაც შეიძლება ასევე დაიდოს მასზე ცალკე ხელშეკრულება ანუ მე ვფიქრობ რომ თვისობრივად ეს არის ცალკე ხელშეკრულება რომელზეც ავტომატურად იმ ძირითადი ხელშეკრულების ბათილობა არ მოქმედებს რომელშიც ეს დათქმა არ ინტეგრირებული აი ეს მეტია გავაცხადოს შეკითხვაზე თუ არ და მე შეგვიძლია დავასუსტო ფისაუს კარტი ხო ვისაუბრებ ძალიან მოკლედ იმ შემთხვევებში თუ რა ხდება მაშინ როდესაც სამართალი არ აურჩევეთ ან სამართლის არჩევა არის ბათილი ну а в этом случае კანონმდებელი გვიდგენს დისპოზიციურ ნორმებს გვეხმ დისპოზიციურ ნორმებს რომელთა მეშვეობითაც უნდა დაავადგინოთ ჩვენ გამოსაყენებელი სამართალი ესა ხდება 36 მუხლში რომლის პირველი ნაწილი შემდეგნაირად გამოიყურება უბრალოდ შემდეგ რამეს გვეუბნება თუ მხარეებს არაურჩევთ რომელიმე ქვეყნის სამართალი ხელშეკრულება დაექვემდებარება მასთან ყველაზე მჭიდროდ დაკავშირებული ქვეყნის სამართალს ივარაუდება რომ ხელშეკრულება ყველაზე მჭიდროდ დაკავშირებული ქვეყანასთან სადაც მხარეს რომელსაც დამახასიათებელი სახელშეკრულება ვალდებულება უნდა შეესრულებინა ხელშეკრულების დადებისას ჰქონდა ჩვეულებრივი ადგილსამყოფელი ან ადმინისტრაციის რეზიდენცია ანუ კანონმდებელი მიზნებს მჭიდრო კავშირის პრინციპს პირდაპირ ახდენს ამის დეკლარირებას, მჭიდრო კავშირის პრინციპს, უბრალოდ რა და ვიტყვი რომ რომის კონვენციიდან არის ეს ნორმაც პრინციპში გამოღებული და გამამდებელი თვლის რომ ზოგადად მჭიდრო კავშირის დათქმის დატოვება იქნებოდა ალბათ ძალიან ზოგადი, დამაბნეველი და ამიტომ ადგენს ეგრეთ წოდებულ ვარაუდს მჭიდრო კავშირის პრინციპის დასაზუსტებლად და გვეუბნება რომ იგულისხმება რომ მჭიდრო კავშირი არის იმ ქვეყანასთან სადაც ხარე სადაც იმხარეს აქვს ადგილსამყოფელი, რომელმაც დამახასიათებელი ვალდებულება უნდა შეასრულოს. ან დამახასიათებელი ვალდებულების ცნება
არის ალბათ აქ საინტერესო. თქვენ როგორ ფიქრობთ? რა რა მოიაზრებოთ ამ ახასიათებელობაში? Тут же დაგვიზუსტა და ну ერთი კიდე ესე რომ ვთქვათ თავისებური ცნება ჩაგვიდო რომელიც კანდებლობის კაპრიზულობის ბრალი არ არის რომის კონვენციაშიც მსგავსი ფორმულირება შეიძლება ეს იგივე სასურველი ტერიტორიის მოწესრიგებელია დამახასიათებელი ვალდებულება ანუ დამახასიათებელი ვალდებულება არის ვალდებულება ნებისმიერ ხელშეკრულებაში ერთმანეთს ეჯახება ვალდებულებები, ну, არ გამონდეს, მაგრამ ну, ორი ხელშეკრულებაში სახეზე არის ორი ერთმანეთს მიმართ მიმართული ვალდებულება. თქვა ნასყიდობის ხელშეკრულებაში. ძალიან. კი ბატონო, ნასყიდობის ხელშეკრულებაში ერთი მხარე კი სრულს ვალდებულებას რომ გააცემს ნიმს საქონელს, საკუთრების უფლებას ამ საქონელს და ასე შემდეგ, მეორე მხარე კი სრულს ვალდებულებას რომ გადაიხდის ღირფას. ანუ ორივე მხარეს აქვს შესაბამისად თავისი ვალდებულება. დამახასიათებელი ვალდებულება ასეთ შემთხვევაში, ანუ ამ ხელშეკრულების დამახასიათებელი ვალდებულება იქნება საქონლის გადაცემა. ანუ დამახასიათებელ ვალდებულებას ასრულებს გამყიდველი. იმიტომ რომ საეჭო იმიტომ რომ გადახდა ეს არის რუტინული ვალდებულება, გადახდა ხდება ბევრ სხვა ხელშეკრულებებშიც და იმ ხელშეკრულებებშიც დამახასიათებელი არ არის. ანუ მაგალითად ნასყიდობის ხელშეკრულებას რა განასხვავებს თხოვების ხელშეკრულებისგან? ერთ შემთხვევაში საკუთრების გადაცემა ხდება, მეორე შემთხვევაში მფლობელობის გადაცემა. მაგალითად, რა განასხვავებს კი ბატონო, იგივე ნასყიდობის ხელშეკრულებას ქირონობის ხელშეკრულებისგან. ერთ შემთხვევაში ხდება ისევ საკუთრების გადაცემა, მეორე შემთხვევაში მფლობელობის გადაცემა. სამ ქირონობის და ნასყიდობის შემთხვევაში ორივეგან ფულს ვიხდით, თანხას ვიხდით, ანუ მეორე მხარეს აკვალდებულება ფასი გადაიხადოს. მაგრამ განმასხვავებელი დამახასიათებელი ამავდებულებისთვის უბრალოდ რომ არის საინტერესო ისიც რა არის, ანუ მე მქონდა პრაქტიკა შემთხვევა და ნუ ახლა ისევ რომ მიდამ გამომდინარეო წერეთ ეს დასკვნები და არის და შედეგს მოიტანს. გაცვლა როცა არის პარტერი, სადაც ორივე დამახასიათებელ სახელმწიფო ვალდებულებას ასრულებს. ორივე პრეტენზიას აცხადებს, რომ ორივე ვასრულებს დამახასიათებელ სახელმწიფო ვალდებულებას. ანუ ერთის გადასცემს, მეორეს გადასცემს. ნიც ვინ იხდის და ვინ არ იხდის, სასყიდველი რა არის ახლა ეს საკითხიერი პრობლემა და კიდევ ბანკებთან მიმართებით. ბანკიც ფულს აძლევს და მსესხებელიც უკან ფულს აძლევს. აი მაგნაცილში ჩვენ სინამდვილეში რა უნდა ვივარაუდოთ რომ გავყოთ 36-მე მუხლის პირველ ნაწილს რომ ივარაუდება რომ გვერდადეთ იმ დასკვნაში მე რაც დავწერე ის მინდა გადავამოწმო დეტრი რაც დავწერე თუ გინდათ ანუ ბარტერთან დაკავშირებით თქვით რომ თუ ბარტერი არის შენი ბიზნეს საქმიანობის დამახასიათებელი ფუნქცია რომ შენ დღეს 1 კილო ხორბალს მერხში წვლი, ხვალ წყალში წვლი, ზეგ მანქანაში წვლი, ესე იგი შენ ამას გადახდის საშუალებად იყენებ და ამიტომ სასყიდლიან ურთიერთობებში გადამხდელი შენ ხარ და მახასიათებელ ადგილებს ისასრულებს. თუმცა მეორე პოზიციაც არსებობს, მაგრამ მე ამისკენ გადავიხარ. ხო, სესხთან მიმართებით კი ბანკი არის და მახასიათებელ საშუალო ადგილებს შეასრულებენ, იმიტომ რომ ის როგორც პროდუქტს ფულს შენ გაძლევს და ფულის სანაცვლოდ შენ ამ ფულს იღებ, ანუ შენ ყიდულობ იმ ფულს ფულით, პროცენტითა და ძირით დაბრუნებით. რომის შემთხვევაში რეალურად ბანკებმა გამოიმარჯვეს და ეგ გამოავიდეს ანუ B2C ურთიერთობიდან არ არის მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით, რადგან საკონტრაქტო ხელშეკრულება არ გავიდეს ეს დაზღვევისა და შრომის მაგვარად. აი ეს იყო ჩვენი პოზიცია. ეს პირველ შეკითხვას ან დაგავში ბარტერებთან გაცვლის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ჩემი მოსაზრება მაქვს ხა და ნუ ეს არ არის ხო ჩემი ორიგინალური ან ჩემი შექმნილი მოსაზრება არ ჩვენი არის აქ ვიტყოდი რომ ამ შემთხვევაში დამახასიათებელი ვალდებულების ვარაუდი ვეღარ მოქმედებს გვინტყუნა ვარაუდმა უკან უბრუნდებით მჭიდრო კავშირის პრინციპს და ვცდილობ დავადგინოთ იმ ქვეყნის სამართალი რომელთანაც ხელშეკრულება ყველაზე მჭიდროდ არის დაკავშირებული ანუ ვარაუდს ვეშვებით დამახასიათებელი ვალდებულება სახეზე არ არის იმიტომ რომ ორივე მხარე ობიექტურად ახასიათებს დამახასიათებელ ვალდებულებას და უბრუნდებით ჭიდრო კავშირის პრინციპს და ვეცდებით ვიპოვოთ ის სამართალი რომელთანაც ეს ხელშეკრულება არის ჭიდრო დაკავშირებული. აი კონკრეტული მხარის საქმიანობაზე მე პირადად აქცენტს არ გავაკეთებდი, რატო? იმიტომ რომ კანონმდებელი ამას უყურებს ობიექტურად. კანონმდებელი გეუბნება ობიექტურად დამახასიათებელი ვალდებულება. კანონმდებელს არ აინტერესებს ის თუ რას აკეთებს ეს საქმე, ეს მხარე თავის კონკრეტულ საქმიანობის ფარგლებში, რუტინულად თუ არარუტინულად, რა მოტივაცია ამოძრავებს მას და რა ინტერესები. კანონმდებელი გეუბნება
გარყევი დამახასიათებელ ვალდებულებას, ობიექტურად დამახასიათებელ ვალდებულებას. და ანუ სადაც ვერ ყოლობთ ობიექტურად დამახასიათებელ ვალდებულებას, მაშინ უნდა მიუბრუნდეთ მჭიდრო კავშირის პრინციპს, წავედეთ მჭიდრო კავშირის პრინციპი. სესხის შემთხვევაში ვიზე არ ქნის ამ მოსაზრებას, რომ ალბათ ბანკი არის აქ დამახასიათებელ ვალდებულების გამცემი, კრედიტის გამცემი და ალბათ ბანკისკენ გადაიხრება ეს სასწორი დამახასიათებელი ვალდებულების. ეხლა დამახასიათებელი ეს ვარაუდი როგორც მოგახსენეთ არ არის ერთადერთი, ეს არის ზოგადი ვარაუდი, არსებობს სპეციალური ვარაუდებიც გადაზიდვის, დაზღვევის და ასევე უძრავქონებასთან დაკავშირებული ხელშეკრულებისაც. მინდა გითხრათ, რომ ყველა ეს ვარაუდი არის ვარაუდი, გაბათილებადი ვარაუდი იმ თვალსაზრისით, რომ შესაძლოა ხელშეკრულება მთელი რიგი ინდიკატორებით მართლაც კი დაკავშირებული იყოს სხვა ქვეყანასთან. ამიტომ განსხვავებით ევროპული კანონმდებლობისა, სამწუხაროდ ჩვენ არ აგვაქვს ეგრეთ წოდებული საგამონაგრისო დათქმა escape clause. თუმცა ვფიქრობ, რომ თუ ვიტყვით, რომ ეს ვარაუდები არის გაბათილებადი ვარაუდები, ჩვენ შეგვიძლია ამ ვარაუდებს გვერდი აუვაროთ. და რატომ უნდა იყოს ახლა ეს ვარაუდები გაბათილებადი ვარაუდები? მაგალითად ახლა წარმოგიდგენთ საბანკო გარანტიის ხელშეკრულება, რომელიც კიდევ მთელი რიგი სხვა ნიშნებით ძალიან ახლო დგას იმ ხელშეკრულებასთან, რომლის საგარანტიოთაც იგი დაიდო. ამ შემთხვევაში შეიძლება გამართლებული იყოს, რომ ამ საბანკო ხელშეკრულების მიმართ გამოსაყენებელი სამართალი მივაპოლოთ იმ სამართალს, რომელიც ძირითადი ურთიერთობების მიმართ გამოიყენება. ანუ აქ დავინახოთ უფრო მეტი მჭიდრო კავშირი. და ვთქვათ, რომ ეს ვარაუდი არის გაბათილებადი ვარაუდი, ეს არ არის პირობო ვარაუდი და მოდი შევცვალოთ იგი. ამ შემთხვევაში არის სიფრთხილე საჭირო, თუმცა მე ვთვლი, რომ ეს ვარაუდები არის გაბათილებადი ვარაუდები. ანუ სასამართლოდ შეუძლია ex officio თქვას, რომ რეალურად ეს ვარაუდი არ მართლდება და გამოიყენოს სხვა სამართალი, რომელთანაც ხელშეკრულება რეალურად უფრო მჭიდროდ არის დაკავშირებული. კარგი, მე აქ ვისაუბრებ მხოლოდ უძრავ ქონებასთან და დაზღვევასთან დაკავშირებულ ხელშეკრულებებზე. უძრავი ქონების შემთხვევაში უკვე აქცენტი გაკეთებული არა სუბიექტზე, არამედ ობიექტზე. აქ გამოიყენება იმ ქვეყნის სამართალი, სადაც უძრავი ქონება იმყოფება. მიზანი აქ არის ის, რომ რაც შეიძლება ახლოს იყოს ერთმანეთთან, ეგრეთ წოდებული სანიფთო სამართლებრივი რეჟიმი და სახელშეკრულებო სამართლებრივი რეჟიმი, ანუ როგორც მოგეხსენებათ, სანიფთო სამართლებრივი საკითხების მიმართ მოქმედებს ეგრეთ წოდებული lex res ipse პრინციპი, ანუ რას ნიშნავს? სანიფთო ურთიერთობები, სანიფთო სამართლებრივი ურთიერთობები ექვემდებარება იმ ქვეყნის სამართალს, სადაც ეს ნიფთი მდებარეობს. უძრავი ქონების შემთხვევაში ის უძრავია და ყოველ სამ ქვეყანაში ამ ქვეყნის სამართალს ექვემდებარება. ამქაც ალბათ ეს მიზანი ქონდა გამამდებელს, უნდოდა რომ სანიფთო სამართლებრივი რეჟიმი მიჰყოლოდა ვალდებულების სამართლებრივი რეჟიმს, აუ პროფესორ პირკით, ვალდებულების სამართლებრივი რეჟიმი მიჰყოლოდა სანიფთო სამართლებრივი რეჟიმს. აქ ერთბოდიში რაი აქვე ჩაგეკითხებით, ანუ შეიძლება როცა ასახავთ თქვათ, რომ ქართული საერთაშორისო კერძო სამართლის კანონის მიხედვით სანიფთო სამართლებრივ უფლებებზე სამართალზე სამართლის არჩევაზე შეთანხმება შეუძლებელია. ფაქტობრივად გამორიცხულია იმ 32 მხრით მხარეთან ნების ავტონომია მოძრავთან მიმართებითაც. ანუ ჩვენი ნორმის ხო კანონმდებლობა გვაძლევს ამ საშუალებას. ხო, აა განჯდება კიდე ცალკე თემა. ხო, აქ ერთი საგზა მინდა თქვენ ყურადღება გავამახვილო ნორმაში საუბარია მიწის ნაკვეთზე. გამარტო ეს ცნება უნდა ვრცლად განიმარტოს, აქ არ იგულისხმება მხოლოდ მიწის ნაკვეთი ამ ცნების ვიწრო მნიშვნელობით, აქ იგულისხმება უძრავი ქონების ნებისმიერი ტიპი. ნუ რამ გამოიწვია ეს არის თარგმნითხა ასეთი შეცდომა, როგორც ჩანს გერმანული ტექსტიდან თარგმნე, გერმანულ ტექსტში ნახსენები იყო ტერმინი გრუნშტუკ, რაც მიწის ნაკვეთად გადმოითარგმნა პირდაპირ მნიშვნელობით, ნუ მაშინ როდესაც ინგლისური ორიგინალში ამსოთურად სწორად immovable property-ზე იყო საუბარი. აქაც უნდა გავიგოთ ეს ნორმა იმდა გვარად, რომ აქ არ არის საუბარი ხოლმე მიწის ნაკვეთზე, ან დრიალმინდურზე, აქ არის საუბარი ნებისმიერ ხასიათის უძრო ქონებაზე. 31 ხშირია ხოლმე სანიფთოზე რა აპელირება რაზე, ისე რომ კანონიო არც გიგრძალავსო და არც გაძლევს. უბრალოდ ძალიან ბევრჯერ მომისმენი ეს პოზიცია და მეც ვიზიარებ შენს პოზიციას, რომ სანიფთო სამართლებრივ ასპექტებზე სამართლის არჩევა შეუძლებელია, მაგრამ
რაც არ არის აგზავული ის დასაშვებია პრინციპით გვედავებია. ამერიკელებს აქვს კარგი განმარტების მეთოდი, რა ინკლუზიო უნიოს ეს ალტერიუს ექსკლუზიო ალტერიუს ანუ რას ნიშნავს? ანუ მე რო დავუშვი ერთი გამონაკლისი ერთისფეროსათვის ნიშნავს რომ სხვისთვის არ დამიშვია და აგაც იგივე პრინციპი მოქმედებს. ანუ ვალდებულები ერთ მნიშვნელოვნად არის დარეგულირებული, დაშვებულია სამეთოში არ არის დაშვებული და ამას თავისი ახსნაც აქვს, იმიტომ რომ სამეთო ურთიერთობებში სამართლის არჩევის შესაძლებლობის მიცემას შეიძლება გარკვეული რისკები გამოიწვიოს. ხა ჩემზე კარგად იცით ეს რისკები რა შეიძლება და ყოფილიყო. თუმცა რაღაც შეზღუდვით არაუძრავთან შეიძლება მოძრავთან დაკავშირებით არც თუ ისე ცუდი გადაწყვეტილება ყოფილიყო რომ მიეცათ საშუალება აირჩიონ სამართალი სამეთოში, მაგრამ აი უძრავთან ცოტა პრობლემურია. აი ინკოტენსის ემიჯნება მაგასაკეთ CISG-ს ემიჯნება, ანუ არც ერთი რისკის გადაცემის პარალელურად საკუთრების უფლების გადაცემასაც არ არეგულირებს და ანუ ყველა განუდგამ აქ თემას თავისი აბსოლუტური ხასიათი გამოიყენებს. იმიტომ რომ ეს ელექტრისი და პრინციპი დომინირებს, არის აბსოლუტური დომინანტი საერთო შოუში და ურთიერთობებში და ნუ აღიარებული არის რომ სამეთო სამართლებრივი რეჟიმი არის ამთოსა სენსიტიური, არის ავტონომიური შიდა სახელმწიფოებრივი რეჟიმი და ამას საკოლეჯო სამართალიც მისდევს და იგი უნიფიკაციის აქტებით ამას ერიდებიან, ამას ის დარეგულირებენ ელემენტარად კომპრომისის გამოძებნა შეუძლებელი. აი, იმდენად განსხვავებული არის ეს რეჟიმები, ერთმანეთზე. ხო, ნუ ნორმა გამოიყენება უძრავქონებასთან დაკავშირებულ ტრანსაქციებზე, თო ოღონდ გამოიყენება მხოლოდ ვალდებულებით სამართლებრივი ხელშეკრულების მიმართ, როგორც გითხარით, სამეთო ხელშეკრულებები ხდება 32 მოხლის ქვეშ და ის არის თალკე სამეთო სამართლებრივი რეჟიმი. დაზგურების ხელშეკრულებები, აქაც საინტერესო რეალობა არის სახეზე. დაზგურების ხელშეკრულებები. პირდაპირ ნორმის ციტირება აქ არის შესაძლებელი. დაზგურების ხელშეკრულებისას ივარაუდება, რომ ეს ხელშეკრულება ყველაზე მჭიდროდ არის დაკავშირებული იმ ქვეყანასთან, სადაც დასაზღვევი რისკის ძირითადი ნაწილი არსებობს. რა იგულისხმება? დასაზღვევი რისკის ძირითადი ნაწილი მამიკო მივიდა სადაზღვევო ორგანიზაციაში, მასღვევს ამ დროს ვარ პოლონეთში, გამოიყენება პოლონეთისა. მე ვარ დასაზღვევი რისკი, ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი სიცოცხლე. მე ვიმყოფები პოლონეთში, ჩემი ძირითადი კი არა, მთელი ჩემი ნაწილები იქ არის, გამოიყენება პოლონეთის სამართალი. ну сагазо организациям არის ну ჩავთოთ რომ იცის რომ პოლონეთში რო კიდე პლან საფრანგეთში ვარ ამნიშნავს ზიმბაბვეში ვარ და ну ამ ნორმის თანახმად გამოდის რომ ესე იგი პოლონეთის სამართალი უნდა გამოიყენოთ აი ძალიან კარგი მომენტია თუ ცხოვრობ ხო ну ალბათ არ უნდა გავიგო სიტყვასიტყვით, დამაბნეველი ფორმულირება არის ერთმნიშვნელოვნად, ალბათ არ უნდა გავიგო, ალბათ კი არ უნდა გავიგო სიტყვასიტყვით. ნუ თუ როგორ უნდა გავიგოთ, სამამას ვითხოვდეთ, ალბათ ერთმანეთზე უნდა გავმიჩნოთ დაზღვევის სხვადასხვა ობიექტები, ეს შეიძლება იყოს. მოდი დავიწყოთ ნივთებით. მე გადავიდეთ პიროვნებაზე და მე ვთქვათ ისეთ აბსტრაქტულ ელემენტებზე, როგორც არის მართლაც პასუხისგებლობის დაზღვევა, ვთქვათ. ნუ შეიძლება კიდე ცალკე გამოიყოს ხა. ну ძილი ხო 50-59-ზე თუ არის კარგი შეკითხვა არის ამ შემთხვევაში შეიძლება მოგვიწიოს ისე მჭიდრო კავშირის პრინციპთან მიბრუნება ანუ თქვათ რომ ვარაუდი აქაც ვერ მუშაობს სპეციალური ვარაუდი ну მჭიდრო კავშირის პრინციპი მე ინდივიდუალურ შემთხვევაში დავინახოთ სადა რო მე მჭიდრო კავშირი შეიძლება სხვა ელემენტები გავითვალისწინოთ ხო ანუ აქ 50-59-ზე მაგრამ სხვა ელემენტები გავითვალისწინოთ მოდი შევხედოთ ეხლა პირველი დავიწყოთ ნიუტებით ну нивთის ძირთადი ნაწილი სადაც მდებარეობს აქაც ახლა იგივე პრობლემა გვაქვს ნივთის დაზღვევის შემთხვევაში ჯერ მოდი ტემპორალურად ან დროის საკითხზე ვისაუბროთ რომელი მომენტი არის გადამწყვეტი ხელშეკრულების დადების მომენტი სადაზღვევო რისკის რეალიზების მომენტი თუ მოთხოვნის დაბენების მომენტი სადაზღვევო ორგანიზაციის მიმართ ანუ დავაზღვე ნივთი განადგურდა ნივთი დავაყენე მოთხოვნა ანაზღაურებს. რომელი მომენტი არის გამცოცხლული? აქაც ჩდება კითხვა. ერთ შემთხვევაში ნივთი მდებარეობდა საფრანგეთში, მეორე შემთხვევაში ნივთი მდებარეობდა სიტყვას გვყოთ პოლონეთში, მესამე შემთხვევაში საქართველოში. ამიტომ აქვს ამ შეკითხვას დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა. იმიტომ ნივთი შეიძლება მოძრავი ნივთი სხვა სხვა დროს სხვა სხვა ქვეყანაში მდებარეობდეს.
მან ხო საბოლოო დანიშნულების ადგილი? არა, რესინ ტრანზიტ კიდეც მაგას თალკი კიდევ ვისაუბრებ მაგაზე. ეხლა ვისაუბრებ უბრალოდ ნივთი, რომელიც ხელშეკრულების დადების მომენტში იყო საფრანგეთში, დავაზღვიე. სადაზღვეო რისკის რეალიზება მოხდა, როდესაც ნივთი იყო პოლონეთში. მოთხოვნა სადაზღვეო ორგანიზაციის წინაშე დავაყენე მაშინ, როდესაც ნივთი დაზიანებული უკვე ჩამოვიტანე საქართველოში. ზიანი სადაც მიადგა ის თითქოს ყოველ შეიძლება. ხო, ნუ შეიძლება აქ თუნცაღა, ეხლა რა შეასაკმე? მე არ ვიტყოდი ალბათ უფრო ის ქვეყანა, სადაც ხელშეკრულების დადების მომენტი, სადაც ნივთი იმყოფებოდა და რატო. ამ შემთხვევაში სადაზღვეო ორგანიზაციას შეუძლია უბრალოდ გამოიკითხოს, გამოიკვლიოს სად არის ნივთი და მან იცის სად არის ნივთი და შესაბამისად გადაწყვიტოს დადოს თუ არა შენთან დაზღვევის ხელშეკრულება. ორ სხვა ორ შემთხვევაში შესაძლებელია და სახეზე არსებობს манипуляციის საფრთხე. ძალიან მოგწონს პოლონეთის სადაზღვეო გამდებლობა, გადაიტანე ნივთი პოლონეთში, დაზიანდა, განადგურდა, ჩამოდიხარ უცებ მსხვილთან და ეუბნები, იცი, ნივთი პოლონეთში განადგურდა, სადაზღვეო რისკის რეალიზება მოხდა პოლონეთში, ახლა ამინ ასღაურე. შეასრულე შენიუალდებულება მარტივად რო ვთქვა პოლონური სამართლის მიხედვით. გაოცებას ალბათ საზღვარი არ იქნება სადაზღვეო ორგანიზაციის. ალბათ არ გამოვა ეს საკითხი და ნუ ალბათ პრეტენზიის დაყენების მომენტიც ალბათ არ იმუშავებს, იმიტომ რომ აბსოლუტურად არარელევანტურია პრეტენზიის დაყენების მომენტი ახ გამოსაყენებელ სამართალთან მიმართებაში. ალბათ უფრო ხელშეკრულების დადების მომენტისათვის ნივთის ძირითადი ნაწილის ადგილსამყოფელი უნდა იყოს აქ რელევანტური. გიორგი წეხან სწორად აღნიშნა, შეიძლება ნივთი იყოს მოძრაობის პროცესში. ამ შემთხვევაში ანუ ეგრეთ წოდებული რესინ ტრანზიტი გქონდეს, ნივთი ნუ ხო კონტეინერზე იყოს და ზუსტად არ ვიცოდეთ სად არის ამ დროს ამ ქვეყანაში. რომელ ქვეყანაშია? ესეც გაურკვევლობას ბადებს. ამ შემთხვევაში შეგვეძლო ალბათ უფრო ზოგადი პრინციპი გამოგვეყენებიო და გვეთქვა, რომ ამ შემთხვევაში მოდი გამოვიღოთ იმ ქვეყნის სამართალის, რომელიც არის ნივთის უკანასკნელი დანიშნულების ადგილი, ანუ საიდანაც ნივთი მიემართება. იმიტომ რომ ნუ ვთქვათ, ეხლა 4 საათისთვის დაზღვევაზე დავიწყეთ მოლაპარაკებები, ნივთი იყო ვთქვათ სადღაც ესპანეთის წყლებში, მე უცებ აღმოჩნდა რომ თურქეთის წყლებშია და ასე შემდეგ. ალბათ საბოლოო დანიშნულების ქვეყნის ადგილი. მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ევროპის რეგულაციებში, პარალელურად რომ იყოს განჯადობის საბამი და კოლიზიურ საბამი, რომ ერთ ბრიუსელის ამბოს სადაც ნივთი უნდა ჩატანილიყო, იქ შეგიძლია განსაკუთრებული განჯადობის საჩელი შეიტანონ და აი მაგიტომ მაგის და მაგაც კარგი არის, ამიტომ იქნება ჯოინ ტაიმს რომ ერთ თანხვედრა იყოს, ყველაზე კარგი იქნება. თანხვედრაც იქნება და მაგ ფიქსაც რა თქმა უნდა უფრო სწორია. კი ბატონო, ეხლა გადავიდეთ, ანუ ამოსტოვებთ პიროვნების შემთხვევაში, ალბათ ჩვეულებრივი ადგილსამყოფელი და არა ფაქტობრივი ადგილსამყოფელი, ხო? ანუ ის ქვეყანა, სადაც პირდაპირ ჩვეულებრივი ადგილსამყოფელი ხდება. იქა როგორ წესი თუ ჩვენს პრაქტიკაში ჩვეულებრივი ადგილსამყოფელის გაგება ისე ანუ ინფორმით იმ შინაარსით დამკვიდრება როგორც ეს ევროპაშია, მაშინ რეალურად ესეთი გამორიცხული იქნება, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ადგილსამყოფელი ნიშნავს პირის ძალიან მჭიდრო სოციალურ კავშირს ამა თუ იმ ქვეყანასთან, ამა თუ იმ სოციუმთან. ასე რომ ჩვეულებრივი ადგილსამყოფელი განსხვავებით საცხოვრებელისა და მოქალაქეობისაც კი ბევრი ვერ გეკნებათ. ალბათ ორიც ვერ გეკნებათ. ზუსტად ამ იცით, ხო, აი ახლა სოციალური ჩვეულებრივი ადგილსამყოფელი ნიშნავს ანუ ადგილსამყოფელს ამის ქვეშ მოიეზრება ის ქვეყანა, რომელთან თქვენ ყოველ მჭიდრო სოციალურ კავშირში. ახლა მარტო თქვენ მაგისტრატურაში წახვიდეთ, ერთ წელი მაგისტრატურაში, ალბათ ეს სოციალური კავშირი არ ყალიბდება. თუმცა თუ მაგალითად თქვენ გერმანიაში წახვიდეთ და დაიწყეთ პირველი კურსიდან იურიდიულზე სწავლა, ფაქტია რომ თქვენ ამას აკეთებთ იმისათვის, რომ გააგრძელოთ მომავალში ცხოვრება და მუშაობა, ხო? იმიტომ რომ ახლა გერმანიაში იურიდიულ ფაკულტეტის დამთავრება გჭირდება მხოლოდ გერმანიისთვის, ხა საქართველოსთვის არ გჭირდება. აი ამ უკვე არის ძალიან კარგი ინდიკატორი იმისა, რომ ჭიდრო კავშირს ჩვეულებრივი ადგილსამყოფელის სახით შენ ამ ქვეყანასთან ავითარებ ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ ერთწლიანი მაგისტრატურაში წასვლის შემთხვევაში ჩვეულებრივ ადგილსამყოფელზე საუბარი ცოტა რთულია. და ჩვეულებრივ ადგილსამყოფელი ნიშნავს ძალიან მჭიდრო სოციალურ კავშირს, სოციალურ ინტეგრაციას გარემოში და შენს დამოკიდებულ, ანუ შენს მიზანს, რომ მომავალში ამ გარემოში ეს სოციალური ინტეგრაცია გააგრძელო. პრაქტიკაში რა შეხედულებაა? იცი გიო, საგადასახადო რეზიდენტობის დღეებს თვლიან.
ანუ 182 დღეზე მეტი ხანი თუ ხარ დღესდღე თუ ხარ იქაც ჩვეულებრივ ადგილს ამყოფებს და ამაზე კოლიზიურ საბამსაც გაბამენ თითქოს ამბობს ძალგე თემაა კიდე ხო ну в любом случае мне имеди макро а ეს ევროკავშირის თან ევროკავშირის კანონმდებლობასთან ქართული კანონმდებლობის ჰარმონიზაციის საკითხი როცა დადგება დღის წესრიგში და ალბათ ძალიან მალე დადგება ჩვენ უფრო ინტენსიურად დავიწყებთ ევროპული გაგების ევროპული დოქტრინის და მათ შორის ევროპის ევროკავშირის სასამართლოს ECJ-ის გადაწყვეტილებების ტრანსფორმაციას დოქტრინაში არ ამარტო დოქტრინაში ასევე პრაქტიკაში და ჩვეულებრივ ადგილსამართლის ცნება საკოლიზიო სამართლებრივი მნიშვნელობით, ისევე როგორც ECJ განმარტავს, რომ საგადასახადო მნიშვნელობით აბსოლუტურად სხვა არის და საკოლიზიო სამართლებრივი მნიშვნელობით აბსოლუტურად სხვა არის, ECJ-ს აქ ამას გადაწყვეტება იქნება შესაძლებლად გაგებული. ანუ სპეციფიური საკოლიზიო სამართლებრივი გაგება ამ ცნების ჩამოყალიბება ჩვენს რეალობაში იმედი. და ну, ამით კიდე დაზღვევის ხელშეკრულებებზე უბრალოდ ერთ რაღაცაზე და თქვენი ყურადღება თუ შეიძლება. ხო, ну არამატერიალური ობიექტის პასუხისგებლობის დაზღვევის შემთხვევაში, ну ალბათ აქ შეიძლება გამოვიყენოთ ალბათ იგივე მიდგომა, რაც ნივთების შემთხვევაში, ანუ ამ პასუხისგებლობის მატარებელი თუ რა არის, თუ უძრავი ქონება არის ამ პასუხისგებლობის მატარებელი, სადაც ეს უძრავი ქონება არის, ანუ სადაც რისკი რეალურად პოტენციურად ხორციელდება, ნუ თუ ქარხანა არის მაგალითად, ნუ იქ სადაც ქარხანა ოპერირებს. ალბათ ეს იქნებოდა ძირითადი რისკის განთავსების ადგილი. პროფესიულ პასუხისგებლობას თუ აზრობთ იურისტი ვარ მაგალითად, 4 ქვეყანაში ვარ აკრედიტირებული ადვოკატი და 4 ქვეყანაში მუშაობ და процессоры нокс. Ано, а в შემთხვევაში რომელი ქვეყანა იქნება? ხო, ნუ კანონმდებლობა ლექს აუბრობს ძირითადად. მაგ შემთხვევაში თუ ვერ ვადგენთ თუ ძირითადად სად არის რისკი ლოკალიზებული. უნდა გადავიდეთ ესე იგი მჭიდრო კავშირის პრინციპზე, ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, სადაც იყო მჭიდრო კავშირი ყოველ კონკრეტულ დაროვასთან. ნუ რა თქმა უნდა, სადაზღვო ორგანიზაციამაც უნდა იცოდეს გეოგრაფიული თვალსაზრისით ამ პასუხისგებლობას სად არის ხვევს, როგორც წესი ალბათ სადაზღვო ორგანიზაციამ. უცხოელი მოქალაქე, მოქალაქეობის არ მქონე პირი, მოკლედ ძალიან მოკლედ შევაჯამებ ამ ნორმას. დაზღვევის შესახებ კანონი ამბობს, რომ უცხოური სადაზღვო ორგანიზაციები ქართული სადაზღვო კომპანიის მეშვეობით სადაზღვო საქმიანობას ახორციელებენ საქართველოში ქართული კანონმდებლობით. ნუ ეს მოქმედებს ალბათ ქართულ კომპანიებსაც მით უმეტეს პრინციპით. ხო, ხა თუ უცხოელი ქართული კანონმდებლობით საქმიანობს, ქართული კომპანიები მით უმეტეს ქართული კანონმდებლობით უნდა საქმიანობდნენ, ხო? ლიცენზირებადია და ხო. და მაგ ასპექტში კანონმდებლობა ამბობს, რომ საქართველოს სადაზღვო საქმიანობა ხორციელდება საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით. ესე მარტივი დასკვნა შეიძლება გაგებდეს ამ ნორმიდან, რომელიც არის სადაზღვო კანონში მოცემული მეშვიდე მუხლში. ეს რას ნიშნავს ახლა? თუ ჩვენ აქ გავიგებთ მხოლოდ გავიგებთ და მოვიაზრებთ მხოლოდ დასკვნის შესახებ კანონს, გამოდის რომ ის ნორმა, ის საკოლიზიო სამართლებრივი ნორმა, რომელზეც მე თქვენთან წეხა მქონდა საუბარი, გამოიყენება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სადაზღვო საქმიანობა არ ხორციელდება საქართველოში. ماشي, როცა თუ სადაზღვო საქმიანობა ხორციელდება საქართველოში, გამოიყენება ქართული კანონმდებლობა, დაწყებული დაზღვევის შესახებ კანონით, გაგრძელებული სამოქალაქო კოდექსით და სხვა კანონებით, როგორც ასევე დაზღვევის შესახებ კანონში ეს თანხმობა. ფული და მაჩორის სამართლის არჩევაც არ შეიძლება ეგრე გამოდის. იმიტომ რომ დაზღვევის შესახებ კანონში არ წერია სამართლის არჩევის შესახებ არაფერი. მე ვფიქრობ, რომ ესეთი დასკვნის გაკეთება იქნებოდა ზედმეტად კაცრი და ზედმეტად შელახავდა საკოლიზიო სამართლის როლს, ადგილს და პრინციპებს ჩვენს სამართლის სისტემაში. ჯერ ერთი ქართული კანონმდებლობა. კანონი საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ გამოგიტყდებით. ქართული კანონმდებლობის ნაწილი. ანუ პოტენციურად, რა თქმა უნდა, ქართული კანონმდებლობის ქვეშ მოიაზრება ეს კანონიც. მეორე საერთოდ ახლა კანონმდებლობას შეიძლება კი გეთავა ლიცენზირება და საქმიანობა, იქ მთელი რიგი იმპერატიული ნორმებია, მათ შორის ზეიმპერატიული ნორმები და კანონმდებლობა შეიძლება უნდოდეს, რომ უზრუნველყოს ამ ნორმების დაცვა და გამოყენება საქართველოს ტერიტორიაზე. მაგრამ ამას
არც საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონი არ ეწინააღმდეგება. გადახსენებთ წინა თემატიკას იმპერატიულ ნორმებთან, ზეიმპერატიულ ნორმებთან მიმართებაში, სადაც კანონი საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ გვეუბნება, რომ ზეიმპერატიულ ნორმებს საქართველოს საჯარო წესრიგს. კი ბატონო, მე ვითვალისწინებ. ანუ სადაზღვო კანონმდებლობის ზეიმპერატიული ნორმების გამოყენება შესაძლებელია იმ შემთხვევაშიც კი, თუ ხელშეკრულების სადაზღვო ხელშეკრულების მიმართ გამოსაყენებელი სამართალი არ არის ქართული სამართალი. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ თუ სახეზე არის საერთაშორისო სადაზღვო ხელშეკრულება, ან შეიძლება პოლისი ფორმდება აქ საქართველოში, სადაზღვო ხელშეკრულება იდება საქართველოში, მაგრამ ურთიერთობა არის უცხო ელემენტით დადვერთული, მაგალითად სადაც დაზღვევის რისკი იქნება უცხოეთში, მაგალითად ლოკალიზებული, ან კომპანია არის უცხოური კომპანია, რომელიც არის დამზღვევი ამ შემთხვევაში. ანუ სახეზე არის უცხო ელემენტი დატვირთული ურთიერთობა, რომელიც ხდება საერთაშორისო კერძო სამართლის მოქმედების ქვეშ. ამ შემთხვევაში ვფიქრობ მე, რომ შესაძლებელია სამართლის არჩევაც და ვფიქრობ, რომ უნდა იქნეს გამოყენებული 35-მე მუხლი, 36-მე მუხლი და 38-მე მუხლი, რომლებიც თუ სათანადოდ იქნება გაგებული, აღქმული და ინტერპრეტირებული, იცავენ როგორც სადაზღვო სისტემას, ასევე მომხმარებელს ამ სადაზღვო სისტემაში და არა მხოლოდ მომხმარებელს. ამიტომ ცნება კანონმდებელი ამ ნორმის მნიშვნელობით უნდა იქნეს გაგებული როგორც საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონის შემცველი ცნება. პრაქტიკაში ვიტყვი და პატარა საკითხს, პრაქტიკაში მაგკანონს როგორ განმარტავენ, ისიც საერთაშორისო დაზღვევების შემთხვევაში, ამ კანონს განმარტავენ როგორც ადმინისტრირების ბიზნესებისთვის გამოყენებადი კანონი, ანუ რომელიც არეგულირებს საქმიანობას, იმიტომ რომ როდესაც საერთაშორისო კომპანიები პროფესიულ პასუხობებს დაზღვევას ცდილობენ საქართველოს ტერიტორიაზე, გამოიყენებენ ხოლმე უცხოური სადაზღვო კომპანიის სადაზღვო პაკეტებს, იმ უცხოური კომპანიებს, რომ არ აქვთ საქართველოში ლიცენზია, ისინი ფრონტინგ ოფისის სახით აფორმებენ საქართველოში ლიცენზირებულ სადაზღვო კომპანიებთან ხელშეკრულებას და ამ კანონით იზღუდებიან სწორედ, რომ მე არ მაქვს უცხოური X კომპანიას საქართველოში ლიცენზია და ამიტომ ჭირდება ფრონტინგ ოფისი. ხო, რაც შეეხება წმინდა სახელმწიფო ურთიერთობას, მაგ ნაწილში ამ კანონით არ ხელმძღვანელობენ და სამოქალაქო კოდექსი და ხელშეკრულებით არეგულირებენ ურთიერთობას და შესაბამისად დასკვნაში, რა დასკვნასაც ვთავაზობ, პრაქტიკულად დღეს ბაქედან არ არის აცდენილი პრაქტიკა და საბედნიეროდ სადაზღვო კომპანიები მაგაზე არ გვეუბნებიან, რომ სხვა სამართალი არ უნდა ერჩივით. კარგია, ხუცაძე ყოფილა სხვა ღონისძიება სამსუხაროდ აქ. ეხა შემატყობინეს და შემდეგ მოხსენებდებისთვისაც, რომ დრო და მე მოკლედ მაშინ ერთი სიტყვით ვისაუბრებ მხოლოდ სოციალური დაცვის ნორმებზე, აქედანაც ძალიან ზოგად ექსკურს გავაკეთებ მხოლოდ. წაგიკითხავთ ალბათ ზოგიერთ თქვენთანაც მაინც ეს ნორმა. ნორმა ამ ნორმაში 38-მე მუხლის სახეზე არის რედაქციული ხარვეზი. არა ერთი სამწუხაროდ აქაც საუბარია ბათილობაზე და რატომ არის საუბარი ბათილობაზე გაუგებარია. აქ ამ ნორმას თუ წავიკითხავთ, ორი წინადადებისგან შედგება. პირველ წინადადებას რომ წაიკითხავთ, იფიქრებ, რომ მუშამო სამსახურებს და მომხმარებლებს კანონი იცავს აბსოლუტურად ყველა შემთხვევაში, ხოლო მეორე წინადადებაში მოქცეულ ხელშეკრულებებს მხოლოდ შესაბამისი წინაპირობების არსებობის შემთხვევაში. ეს არასწორია, ესეი არ არის, ანუ მეორე წინადადებაში მოქცეული წინაპირობები არის რეალურად ის წინაპირობები, რა შემთხვევაშიც ეს ნორმა გამოიყენება. ანუ მუშა მოსამსახურეს ან მომხმარებელს აქვს საცხოვრებელი საქართველოში და ხელშეკრულების ნეგოცირება დადება მოხდა საქართველოში. ამ შემთხვევაში კანონმდებელი გვეუბნება, რომ სამართლის არჩევა არის შესაძლებელი, ეს ყველამ გავითვალისწინოთ, სამართლის არჩევა არის შესაძლებელი, სამართლის არჩევა არ უნდა იყოს ბათილი, თუ სწორად ამ ნორმას გავიგებთ. უბრალოდ სასამართლომ უნდა შეადაროს მუშა-მოსამსახურის და მომხმარებლის საცხოვრებელი ადგილის კანონმდებლობა. უკეთესი ხო არ არის, უფრო მაღალ სტანდარტებს ხო არ ადგენს მათთვის? თუ უფრო მაღალ სტანდარტებს ადგენს, ამ ასპექტში გამოიყენება ეს კანონმდებლობა. სხვა შემთხვევაში არჩეული სამართალი ისევ მოგმინდებს. ამიტომ აბსოლუტურად არასწორი ფორმულირება არის გამოყენებული, სადაც საუბარია სამართლის არჩევის ბათილობაზე. უბრალოდ სასამართლომ უნდა შეადაროს, თუ იქ უფრო მაღალი სტანდარტია, იმ სტანდარტს ვიყენებთ. არასწორად არის გამოყენებული ასევე ანტიდისკრიმინაციული ნორმების ცნება, აქ არ არის წმინდა ანტიდისკრიმინაციულ ნორმებზე საუბარი. აქ იგულისხმება მთელი კანონმდებლობა, რომლის მიზანიც არის დაიცვას
დასაქმებულის ინტერესები და მომხმარებლის ინტერესები. ასევე იმედი მაქვს, რომ როდესაც ეს კანონი შეიცვლება, მუშამოს სამსახურის ცნებად შეიცვლება დასაქმებულის ცნებით, ნუ ეს მუშამოს სამსახურის ცნება ალბათ ხვდებით, რომ კომუნისტური პერიოდიდან გადმონაშთია, ზოგი ბიოგრაფიები წაკითხავთ კიდე ალბათ, ხო? მე დაიბადა 1955 წელს მუსამსახურის ოჯახშია. აი დაახლოებით ეგ ვარიანტია, დაახლოებით ეგ გადმონაშთია რომ და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი გაქრება. ამ ნორმას აქვს მთელი რიგი პრობლემები, თუმცა ალბათ დღევანდელი შეხვედრის ფორმატში ვერ ჩავედ, უფრო სწორედ დღევანდელი პრეზენტაციის ფორმატში ამ პრობლემებს ეს დეტალურად ვერ განვიხილავ. იმედი მაქვს, საინტერესო იყო თქვენთვის მოხსენება. იმედი მაქვს, რომ მე ვისურვებდი, რომ უფრო მეტი იგი მოსამართლეები ესწრებოდნენ გუშინდელ დღეს და დღევანდელ დღეს, ალბათ საინტერესო იქნებოდა მათთვისაც ჩვენი დისკუსია. თუმცა იმედი მაქვს, რომ ეს ასეთი ფორმით თუ ისეთი ფორმით ჩვენ ხმას მივაწვდენთ და შევძლებთ რამენაირად გავაუმჯობესოთ ამ მიმართულებით არსებული პრაქტიკა. კითხვები თუ გაქვთ, უცებ და მე უკვე ჩემ კოლეგებს დაუთმობ პოდიუმს, თორემ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვის გარეშე ვერ გაგიშვი. ისევ მე ვწერო, ასე იგავლის, უბრალოდ დასანანი იქნება, რომ ბოლომდე არ მოვისმინოთ ეგ აზრიც. იმის გამო, რომ შრომის კოდექსი ორგანული კანონია და იერარქიულად საქართველოს კანონზე ზევით დგას და საქართველოს საერთაშორისო კერძო სამართლის კანონი კი საქართველოს კანონია. გულისხმობს ხანო პირველი მუხლის პირობებში, გულისხმობს თუ არა ეს იმას, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არსებული შრომითი ურთიერთობები გამრჩეველად იმის და უცხოელი დამსახმებელი და ქართული დასაქმებულია თუ პირიქითან უცხოური ელემენტი და ადრეული ურთიერთობა თუ არა. გულისხმობს თუ არა იმას, რომ 2006 წლიდან ამ კანონის ორგანული კანონის სტატუსამდე აყვანით კანონმდებლობა გამორიცხა შრომითი ურთიერთობები და საქართველოში კოლიზიური სამართალი. მადლობ, ძალიან კარგი შეკითხვა, კი რომ დამავიწყდა. მე ვფიქრობ, რომ არ გამორიცხა და რატომ? Ну, პირველ მოში აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, რომ თვითონ შრომის კოდექსი, რა თქმა უნდა, ანუ იერარქიულად შრომის კოდექსი არის უფრო ზემდგომი აქტი, უნდა დავიწყოთ ამ საკითხის კვლევა შრომის კოდექსიდან და დავეკითხოთ მას, თუ რას ფიქრობს იგი ამ საკითხზე. შრომის კოდექსი პირველ მოში პირველივე ნაწილში გვეუბნება, რომ ამ კოდექსით რეგულირდება შრომის სამართლებრივი ურთიერთობები თუ სხვა სპეციალური კანონმდებლობით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული. ამ შემთხვევაში ან კითხვა ისმის, არის თუ არა კანონი საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ ესეთი სპეციალური კანონი და შეიძლება თუ არა იგი ასეთად იქნეს გაგებული. რატომაც არა და აქ ისევ იგივე არგუმენტებს ვიტყვი, რომ საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონი იძლევა საკმარის გარანტიებს იმისათვის, რომ შრომის კოდექსი მისი ზეიმპერატიული ნორმების მეშვეობით მოვიდეს მოქმედებაში, იმ შემთხვევაშიც კი თუ მხარეებს არჩეული აქვთ სხვა ქვეყნის კანონმდებლობა ხელშეკრულების დასარეგულირებად, ან ობიექტური ფმის შედეგად სხვა ქვეყნის კანონმდებლობა გამოიყენება ხელშეკრულების მიმართ. ეს შესაძლებელი არის მეხუთე მუხლის ფონზე, საჯარო წესრიგი, ეს შესაძლებელია მეექვსე მუხლის ფონზე, ზეიმპერატიული ნორმები, ეს შესაძლებელია, თუმცა აღარ გვჭირდება ამ ორი მუხლის საფუძველზე და ეს შესაძლებელია 38 მუხლის პარლამენტში კიდე დამატებით. ასე რომ ეს გარანტიები საქართველოს კანონის საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ აქვს შექმნილი ასე თუ ისე და ამ გარანტიების გადატანა უცხოელი მედიატორულ ურთიერთობებში შესაძლებელია. რა თქმა უნდა, შეიძლება დაისვას კითხვა, ხო არ წარმოადგენს მთლიან შრომის კოდექსი ზეიმპერატიულ კოდექსს ესე ერთიანად? არა, ალბათ არ წარმოადგენს. მის ცალკეულ ნორმები კი წარმოადგენს, ცალკეულ ნორმები ალბათ არ არის. ამას უკვე ჩვენ მაშინაც ვაღიარებთ, როდესაც ვამბობთ, რომ კორპორატიული ურთიერთობების მიმართ შრომის კოდექსი მთლიანად კი არ გამოვიყენოთ, მოდი ადაპტაცია მოვახდინოთ. ამიტომ უკვე ჩვენ თავად ვაღიარებთ ამას, რომ მთლიანად შრომის კოდექსი ზეიმპერატივი არ არის. ასე ჩემ პასუხი იქნებოდა ეგ, რომ შესაძლებელია, ალბათ შესაძლებელია, გამონაკლისი იქნებოდა თუ შრომის კოდექსი ეთქოდა ესეთ რაღაცას, რომ ამ კანონით რეგულირდება, თქვა, საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელებული ყველა შრომის სამართლებრივი ურთიერთობა და არ გააკეთებდა, ასე ვთქვათ, მითითება სხვა კანონმდებლობაზე. მაშინ უკვე სახეზე იქნებოდა ეგრეთ წოდებული self-executive statute, ანუ კანონი, რომელიც მის მოქმედების სფეროს თავად განსაზღვრავს, იმპერატიულად განსაზღვრავს და ამით საკოლიზიო სამართალს ყველანაირ კარტბლანშს უსპობს. ეს არ ხდება, კანონი ლიბერალურია, აკეთებს გადამითითება სპეციალურ კანონმდებლობაზე და ალბათ ესეთ კანონმდებლობაში შეიძლება ჩაითვალოს კანონის საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.